მოგესალმებით, ძვირფასო ტელემაყურებლებო, ეთერშია ტელეკომპანია სეზონი დღის შემაჯამებელი გადაცემით. დღეს არა მარტო ჩვენი საეთერო დროის დიდი ნაწილი, არამედ თითქმის ყველა ტელევიზია საუბრობს ახლო აღმოსავლეთში მიმდინარე იმ სისხლიან დაპირისპირებაზე, რომელიც არის ირანსა და ისრაელს შორის გაჩაღებული, იბომბება ისრაელის, ირანის ქალაქები, დახოცილია უამრავი ადამიანი და ეს არის ძალიან სახიფათო, ძალიან საშიში, იმიტომ რომ ფაქტობრივად მსოფლიო არის მესამე მსოფლიო ომის გარკვეულ საწყისებთან, იმიტომ რომ ჩვენ კარგად ვიცით, რომ ისრაელს რა თქმა უნდა გააქვს ბირთვული იარაღი, მაგრამ პაკისტანმა გააკეთა განცხადება, თუ კი ისრაელი გამოიყენებს ბირთვულ იარაღს ირანის წინააღმდეგ, მაშინ პაკისტანიც უპასუხებს ყოველივეს და როდესაც უკვე ბირთვული შერაღებაზე და ბირთვული იარაღის გამოყენებაზე მიდის საუბარი, ეს არის საშიში. თან უკვე მაგატემ გააკეთა განცხადება, რომ გარკვეული გაჟონვა მოხდა რადიაციული ნივთიერებების ირანიდან. მე არ მინდა რომ ჩვენი მოსახლეობა რაღაც პანიკაში ჩავაგდო, მაგრამ ჩერნობილის ატომურ ელექტროსადგურზე მოხდარმა კატასტროფამ რა მძიმე შედეგი გამოიღო, კარგად გვახსოვს ჩვენ საქართველოს მოსახლეობისათვის, როდესაც ბევრი ადამიანისთვის ეს იყო ძალიან სავალალო, იმიტომ რომ კარგად მოგეხსნათ სიმსივნური დაავადებები სწორედ აექიდან წარმოიშვა. მე არ ვიძახი რომ ეხა ჩვენ ამასთან ახლოს ვართ რაღაც, მაგრამ აი როდესაც ვიღაცებს ძალიან უხარიათ ის რომ აი ირანი პირისაგან მიწისაგან აღიგვება, რომ შახაბასის ჯარს იყრის ისრაელი და ჩვენ ამითი გულზე მალამოდ დაგვეწყება, ერთი რამე უნდა იცოდეთ ხალხო. აი ამ უწვინოებს მინდა მივმართო. ამას მოყვება ეს რადიაციული ფონი, რა თქმა უნდა, რომელიც აწეულია, პლუს თუ კი მართლა ირანი, რომელიც ძნელი სათქმელია, რომ ეხა ირანი არ არის ის სახელმწიფო, რომ ესე გადაუაროს გადმოვარს, მაგრამ ის ნაკადი, რომელიც დევნილებისა უკვე წამოვიდა ირანიდან, აქ თუ მოაწყდა ჩვენ ქვეყანას, ამას ვერავინ ვერ დაიცავს. გადაჯეგავენ და გადმოჯეგავენ ამას, იმიტომ რომ 80 მილიონიანი ირანი, რომელიც აღმოჩნდება ისეთ მდგომარეობაში, რომ საერთოდ უნდა დაიცალოს და ყველა უნდა წამოვიდეს, თქვენ როგორ ფიქრობთ, ამას ვინმე დააკავებს აქ? და საქართველოს აღმოჩნდება ამ დარტყმის ქვეშ, როგორც სომხეთი, როგორც აზერბაიჯანი და როგორც სხვა ქვეყნები, იმიტომ რომ ეს ადამიანები ხო უნდა გაეცალონ აქაურობას, ხო? და ამიტომ რა გიხარიათ თქვენ უპატრონოებო, რა გიხარიათ? მე მიუღებლად მიმაჩნია დღეს ამ კონფლიქტთან დაკავშირებით რომელიმე პოზიცია დაიკავოს ჩვენმა ქვეყანამ, იმიტომ რომ როდესაც შენთან, შენს ქვეყანაში ლამის 600,000 მუსლიმი ცხოვრობს, როდესაც შენს გარშემო აგერ თურქეთი, აზერბაიჯანი, ჩრდილო კავკასია არის, ამან შეიძლება ძალიან მძიმე შედეგი გამოიღოს. ჩვენ, როდესაც ორი უშველებელი დიდი ქვეყანა, ამ შემთხვევაში ისრაელი მარტო არ არის, ისრაელი შეიძლება ტერიტორიულად დიდი არ იყოს, მაგრამ მის უკან ამერიკის შეერთებული შტატები დგას, ორი ამხელა უზარმაზარი ცენტრი ბრძოლო, შენ იმდენი ტვინი მაინც უნდა გიყოს, უბრალო ადამიანიც რო ხარ, გინაც ექსპერტი ხარ, ჩუმად მაინც რო იყო და ხმა არ ამოიღო. მე ორივე მხარეს მინდა მოუწოდებს, ვინც მაგალითად გულშემატკივრობს ირანს თუ ისა, ჩვენი სახელმწიფოებრივი ინტერესი არის ის, რომ ხმა არ ამოვიღოთ აქ ამ საკითხთან, იმიტომ რომ რომელიმე პოზიციის დაკავება ეს იქნება საზიანო ჩვენი ქვეყნისათვის. შეიძლება ჩვენ სენტიმენტები გვაქვს და მხარდაჭერა გვაქვს, მაგრამ ჩვენ რა რეგიონში ვცხოვრობთ, ხო ვიცით რა? ვიღაცისთვის ეს შეიძლება იყოს სახალისება, რომ შემდგომ საქართველოს გახვიონ ამ ყველაფერში. დღეს ეხლა მე ხედავ ამ სოციალურ ქსელში, ზოგს ირანის დროშა აქვს მათ ფონად, ზოგს ისრაელის. ხალხო, თქვენ ერთი მაინტერესებს, თქვენი ქვეყანა რომელია? ჯერ ამ უკრაინის გამო და რუსეთ-უკრაინის დაპირისპირების შემდგომ დახოცეს ერთმანეთი ამ ნაძირალმა უკრაინის მხარდამჭერებმა საქართველოში აიღეს ყველაფერი, უკრაინელებზე არ გუშევატკირობენ თავიანთ ქვეყანას, აგერ ისვენებენ, ყირაზე გადადიან და ამათმა. ეხლა აგერ ამ ომის დროს კიდე დაიწყეს. მოდი რა ჩვენი ეროვნული ინტერესიდან გამოვიდეთ, ხალხო. ჩვენი ეროვნული ინტერესიდან მაინტერესებს საქართველოს დროშას ვინმე აფრიალებს უცხოეთში, რაღაც დაპირისპირებები რო არის?
არ შეიძლება ესეთი რა ჯერ ამ რუსეთ-უკრაინის ომის დროს გაყვეს საზოგადოება ეხლა აქ უნდათ ვიღაცებმა ეს გაყოფა მოხდეს ამ მიმართულებით ეს არ შეიძლება ეს არის კატასტროფა აი ხა მე პირადად ეხლა არც პარლამენტის წევრი ვარ არც პრეზიდენტი ვარ არც რაიმე თანამდებობა მაგრამ ჩემი გადაცემაშიც ვერ გაიგებ თქვენ ვერასდროს იმას რომ მე მაგალითად ვინმეს უჭერს არ უჭერ მხარს მე შეიძლება ჩემი პოზიცია მაქვს მაგრამ ეს ჩემი ქვეყნისთვის იქნება საზიანო მე რო აქ ეხლა დავიწყო რომ აი ერთი მხარე მართალია მეორე ხარ ჩვენ შეგვიძლია შევაფასოთ რაც ხდება როგორც ხდება მოვლენები ინფორმაციები მოგაწოდოთ მაგრამ დღეს რომელიმე მხარის პოზიცია და განსაკუთრებით ამ ტელეიმედს მინდა მივმართო რა თქვენ ხო არ გაჯრიალებთ შემთხვევით რა ხო არ გაჯრიალებთ გასაგებია ეს ტევე პირველი რომ ვინც არის და რაც არის და ეს ისა და თქვენ რა გინდათ აქ საქართველოს გახრიოთ შარში კაცო ვერ ხედავთ რამხელა დაპირისპირება ეგ მარტო ის ირანი და ისრაელი ხო არ ომობს მთელი ჩვენ ახლო აღმოსავლეთი მთელი მსოფლიო შეიძლება ამ ყველაფერში გახვეული იყოს და შე პატარა საქართველოს რომელსაც არაფერი არ გაგაჩნია არც იარაღი არ ჯარი არაფერი არ ჩუმად მაინც იყავი და ხმას ნუ იღებ რა და ეს იმან ესქნა ამან ესქნა და რაღაც პროპაგანდისტული რაღაც სიუჟეტები ეს არის ქვეყნის დასამარების დასაწყისი ჩვენთვის და მე მინდა ხელისუფლებას ასე მივმართო რომ იქნება როგორმე ამ სამიგრაციო პოლიტიკასაც გადავხედოთ გავიგე რომ 2019-ში ამ ზალკანიანმა მოაწერა ხელი იმას რომ ეს მიგრანტები შემოსულიყო და როგორც მოვაწერეთ ასევე გავაწეროთ ხელი კაცო ჩვენი ნება არ არის თორე გადავითელებით რა სოკოებივით არის ეს უკვე ეს მომრავლებული ეს პალესტინელები არაბები და მით უმეტეს ამ ომის ფონზე ეს არის ძალიან სახიფათო ამერიკის შეერთებული შტატების უშიშროების სამსახურმა თქვა რომ ჩვენო ამ მიგრანტებთან დაკავშირებითო ძალიან გვიჭირსო გამკლავება და ამერიკას უჭირს ხალხო ამის გამკლავება და ჩვენ როგორ გავუმკლავდებით და ამერიკამ შეიტანა 14 სახელმწიფო რომლის მოქალაქეები ვერ შევლენ იქ და ჩვენ რატო უხსნით ამ ხალხს მას რა ქვია კარებს ამიტომ ძალიან დიდი სიფრთხილე არის ძალიან დიდი ყურადღებაა საჭირო მით უმეტეს აგერ აი რამდენი მოღალატე ყოფილა ამ ხელისუფლებაში ეხა ჩორჩანის ინციდენტთან დაკავშირებით გახსოვთ ალბათ როდესაც პრობლემა წარმოიშვა ოსურ მხარესთან გახსოვთ ალბათ ვინ იყო გარეული აგერ გახარია ყოფილა ესე იგი პროვოკაცია მზადდებოდა იმისათვის რომ კიდე ახალი კონფლიქტი წარმოშულიყო ჩვენსა და ოსებს შორის და ეს გახდა ცნობილი რამდენიმე რა ვიცი წლის შემდგომ რომ ეს ნაძირალა გახარია იქ პოსტი რო გააკეთა არ უნდა გაეკეთებინა ამაზე ისაუბრა ვახტანგ გომელაურმა ყოფილმა მინისტრმა შინაგან საქმეთა ასევე ტაბატაძემ უშიშროების მასშტაბელმა სამსახურის მოადგილემ ესე იგი კაცი ამზადებდა პროვოკაციას და დღესაც ვიღაცა ამზადებს პროვოკაციას აი ესეთი ქმედებებით რომ აი ამ ბოდიში მიგრანტებს რომ უშვებს საკა ან ვინმე გამოვიდეს და გითხრას კაცო რომ რატო კეთდება ეს ისედაც პატარა ერი ვარ ჩაკოლაპავენ გადაკოლაპავენ თან ამდენი ომები არის ყველგან ჩვენს გარშემო ომი აგერ აზერბაიჯანს სომხეთს შორის დაპირისპირება რუსეთ-უკრაინას შორის დაპირისპირება აგერ ისრაელსა და ირანს შორის დაპირისპირება ჩინეთსა და ტაივანს შორის დიდი დაპირისპირება კი არა საომარი მოქმედებები არის აგერ თვითონ იემენსა და ასევე ისრაელს შორის და ასევე იქ კიდევ ახლო აღმოსავლეთში სხვა ქვეყნები ერთმანეთს ეომებიან. მთელი მსოფლიო ცეცხლის ალშია გახვეული. და ჩვენ იმის მაგრად კაცო კარებები ჩავკეტოთ არავინ არ შემოუშვათ აქა ტურისტი შემოვიდეს კი ბატონო მაგრამ რა ვიცი გავიხედავ გამოვიყო პალესტინელს ხედავ ან არაბს და არ შეიძლება ესე იმიტომ რომ ესენი იქ შეიძლება აღმოჩნდნენ ჩვენთვის ნაღმები ამერიკა თუ აკეთებს ჩვენი სტრატეგიული პარტნიორი ამ ყველაფერს ჩვენც გავაკეთოთ ხალხო ეს რა თქვინა ეგეთი რა ინვესტიცია მოაქვთ მაგათ ერთი მაინტერესებს რომელი საწარმო გაკეთდა აქ და ვერ გავიგე ეხლა ეს რაღაცები თუ არ გავითვალისწინეთ ჩვენ წაგულეკავენ, გადაგქვთელავენ და გაყრიან, აი უცხო ადამიანი რო შემოუშვა ბინაში და გაგაგდოს იმ ბინიდან, აი ესე არის გაგვაგდებენ ამ ქვეყნიდან ჩვენ. იმიტომ რომ კიდევ ერთხელ მე რომ ჩვენ უცირესობაში აღმოჩნდებით, მალე გაგვაგდებენ ქართველებს აქედან. და ამიტომ ამაზე ძალიან დაფიქრება გმართებს მით უმეტეს ეს ომები რომელიც არის, ამან შეიძლება რაღაც სხვა სახე მიიღოს. ეთნი რელიგიური ნიშანზე გადავიდეს ეს დაპირისპირებაც არც ეს კაცმა არ იცის მესამე მსოფლიო ომის აჩთილი არის მთელ მსოფლიოში ხალხო
ამაზე ლაპარაკობს რუსეთის პრეზიდენტი, ამერიკის პრეზიდენტი და ჩვენ ვერ გავიგებ, არაფრის არ გვეშინია ვითომ? და კიდე ერთხელ მოუწოდებ ყველას შესაბამის სამსახურებს, რომ აღკვეთონ ის, რომ საქართველოში არ იყოს რაღაცა რომელიღაცა ქვეყნების პროპაგანდა, იმიტომ რომ ეს ქვეყნისთვის საზიანო იქნება. გასაგებია ვიღაც ჩვენ შეიძლება ურთიერთობები გქონდეს ერთთან, მაგრამ ყველა გაიგებს, რომ ახსნით, რომ ჩვენ ვართ ძალიან ისეთ რთულ ვითარებაში და რომელიმე მხარის პოზიციის დაჭერა ამ ომში არის ჩვენი ქვეყნისთვის განადგურების ტოლფასი იყოს შეიძლება. და ამიტომ დასკვნები უნდა გამოვიტანოთ. როცა არავინ არ აფიქსირებს ასე, გასაგებია რამდენიმე ხა მაგალითად ქვეყნები აფიქსირებენ, რომ აი ეს ისრაელს არ უნდა გაეკეთებინა, ირანს არ უნდა გაეკეთებინა. აი ეს განცხადებები კეთდება, მაგრამ ყველა იკავებს თავს მაინც რომ რაღაცა ესე აქტიურად ჩართვისგან, იმიტომ რომ ეს ომი ესე მარტივად არ გაჩერდება. ფაქტობრივად მთელი სამხედრო ელიტა გაუნადგურეს ირანს, ხო? ასევე დარტყმები სერიოზული, ესეთი დარტყმები ისრაელს არასდროს არ მიუყენებია, როგორც ეხლა, ანუ ორივე ქვეყანა არის ძალიან ისე დაპირისპირებული ერთმანეთთან სამტრო სასიცოცხლოდ. და ეს არის ჩვენ საზღვრებთან 2000 კილომეტრი არის ირანი. რა, შორიგონია თქვენ? და ამიტომ ზოგს რო გიხარიათ ის რადიაციული ფონი შეიძლება ჩერნობილის გავსად აქ მოვიდეს. ის დევნილები შეიძლება აქ მოვიდნენ, რო იცოდეთ თქვენ. და მე იყვირეთ ერთი რაღაცა. და მე კიდე მე არ ვიცი, იცით. ამ დროს როცა ჩვენს გარშემო ასეთი ომი არის, რუსთაველზე აი ეს ნაძირლები ახალ პროვოკაციულ ქმედებებს ახორციელებენ. აგერ განახებთ. ერთხელ, როდესაც ეს ქმედება განახორციელეს და ნაძირალამ, რომელმაც რუსეთის დროშა შეურაცხყო, ამაზე ზახაროვამ, რუსეთის სახელმწიფოებამ მკვეთრი რეაქცია გამოხატა. ჯერ ერთიც ამ ნიღბებით სიარული არის კანონ დარღვევა. მე არ ვიცი, რატომ ისეს ამ ადამიანებს ამ ნიღბებით სიარული. საშუალება. მე კიდე რა გინდა თქვენ უპატრონოებო, წაეთრიეთ იმ უკრაინაში და იომეთ თუ ასე გული გერჩით რა. რა გინდათ ამ საქართველოს გინდათ გახვიოთ ჩარში? აი ეს მოღალატეები, ჩვენ რო დღეს მართლა გქონდეს დავითის და თამარის ქვეყანა, ესენი ადგილზევე უნდა დაიხვრიტონ. იმიტომ რომ ესე იგი ჩვენს გარშემო ომია და ესენი ყველაფერს აკეთებენ საქართველოს რო ომში გაეხვას. და ბოლო-ბოლო როდემდე შეიძლება ამ ეთნიკური შუღლის გაღვივების გამო ყველაფერი ესე გავატაროთ. ერთხელ ხო შეიძლება ამ ადმინისტრაციული წესით კი სისხლის წესით დავსაჯოთ ადამიანები შუღლის გაღვივების გამო, ეთნიკური შუღლის გაღვივების გამო, რასაც ესენი აკეთებენ. ეს არის ძალიან სახიფათო. ამ რუსეთის დროშების და რუსეთის გინებამ ერთხელ დაგვანახა რა კიდე დავკარგოთ ტერიტორიები. და ბოლო-ბოლო აღკვეთოთ ეს ნაძილები ვინც არიან შეკრებილი ამ რუსთაველზე, კაცო. მე აი იმდენად იდიოტები არიან, ერთი აი როგორი სასაცილოები არიან. გამოდიან და ნახეთ ერთი რას ყვირია, და თქვენ საცოდავებო, ან ერთხელ ჩადით ამ ბელორუსში, ან ინტერნეტში შედით, მაინტერესებს და ნახეთ ერთი ეს ბელორუსია რა არის და როგორ არის. ნეტა იმ დღეს მომასწრო, რომ საქართველოს იქცეოდეს ბელორუსად, სადაც სამუშაო ადგილები არის უხვად, სადაც 30-40,000 კაცი მუშაობს, სადაც სტაბილურობა და სიმშვიდეა, სადაც ფასები 10-ჯერ უფრო ნაკლებია ვიდრე საქართველოში, სადაც უსაფრთხოების ქოლგა აქვს ქვეყანას, სადაც ადამიანი მშიერი არ არის და ნაგავში არ იქექება, სადაც თითეული ადამიანი დაცულად გრძნობს თავს, იმიტომ რომ ხვალ რო სამსახურს დაკარგავს, იცის რომ იშოვის უკეთეს სამსახურს და ეს ნაძირლები გამოდიან და ბელორუსიაო, ეს იდიოტები. არც ეს უწიგნური თაობის რაღაცა ნაწილი რა.
და დადიან ესე იგი და როგორც აი ნაცისტები აწყობდნენ იმას, რა ქვია, აი ჩირაღდნები ცვლილობას, აი ეს არის თანამედროვე ფაშიზმი, რაც ახლა იბადება ამ ქვეყანაში. ეხლა ეს ერთფაზიანი და ცალფაზიანი და აი ეს ერთუჯრედიანი ამიბიოზები დარბიან ამ თბილისის ქუჩებში ჭირაღდნებით. ერთხელ და სამუდამოდ ქვეყანაში უნდა დამყარდეს რკინის ხელის რაც უფრო დრო გადის, მით უფრო აი აქამდე პატივცემდი, მაგრამ მით უფრო მიჩნდება აი ესეთი გზნობები ლავრენტი ბერიას მიმართ, რომ რამხელა ადამიანი იყო. და მე ვფიქრობ, რომ ამ ადამიანის უდიდესი ძეგლი უნდა დაიდგა საქართველოში. თბილისში უნდა იყოს ლავრენტი ბერიას სახელობის ქუჩა და უკტავყოფა უნდა მოხდეს, რომ რამხელა განსაცდელი არის და ამ ქვეყანას, როდესაც აი დაიხვრიტა ის მოღალატეები. და საქართველოში თუ კი ჩვენ აი ინტელიგენციის, ხელოვნების, კულტურის მუშაკები ასე შემოგჩა, რომლებსაც შევნატრია, აი ეს ლავრენტი ბერიას დამსახურებაა, იმიტომ რომ ბევრი შეიძლება აი როგორც ეხლა ესენი ჩირაღდნები დარბიან, ისე ერბინათ იმ პერიოდში. და ეს ლავრენტი ბერიამ ამ ხალხის სახელებით შეინარჩუნა, ვისიც შესაძლებელი იყო, ვისიც არ იყო კი მიიღო საკადრისად, რაც მისაღები იყო. და დღეს ჩვენ უკვე ადამიანი აღარ გვაქვს ინტელიგენციის წარმომადგენელი, რომლიც რაღაცა სათაყვანებელი იქნება, ყველა ლაფში ამოისვარა, ყველა გაითხვარა, ყველა ბოდიში გაყიდა სინდისი და ნამუსი. იმ დღეს ეხლა უყურებ კაცო ეს ნინი ბადურაშვილი, კიდე ვიღაცები ტელეიმედზე გამდიდრდნენ, აერთი უოზარმაზარი ხელფასები ჰქონდათ და დღეს იმ მათე დევიძის სურათებით არიან და იმითი რა ქვია გამოკრულები. ესე იგი, მე რო ამბობდი, რომ ამ მოღალატეებს ნუ გაიკარებთ, არავინ არ დამიჯერა. საბაგიროთ რა მნიშვნელობა აქვს? ეხლა ტელეიმედი და პირველ რიგზე რაღაცა კონცერტებში და მუსიკალურ იმებში ღებულობს მონაწილეობს. ხალხო, თქვენ ჭკუა გააქვთ საერთოდ? ვერ გავიგე ამ მოღალატეების წახალისება, როდის უნდა დასრულდეს ამ ქვეყანაში? ესე იგი, იმიდან მთავარი არხიდან ჟურნალისტი წამოვიდა და დაასაქმეს რუსთავიორზე. ეს ბადურაშვილი გამოვიდა აგერ ეხლაც აფრიალებს ამ ნაციონალების პლაკატებს და პირველ რიგზე რაღაც მუსიკალურ კონკურსებში ღებულობს და იმებში მონაწილეობა. მე მაინტერესებს, გინახია თქვენ ფორმულაზე, გინახია თქვენ ტევ-პირველზე რომელიმე არანაცი ხელოვანი გამოსული, სადმე გინახიათ? ჩვენ ერის მოღალატეებს, სამშობლოს მოღალატეებს რატო ვახალისებთ? ესე იგი, ხალხს იმდენი ამ დუტას ხირტლაძე მიმხელა ფული იშოვა, იმედზე ერთი ორბინას იყიდი და ისა. და ამ დროს ის ხალხი, ვინც გულანთებული რაღაცა სახელმწიფო პოზიცია დღესაც სამსახურის გარეშე ქუჩაში ყრიან. ეხლა ეს სხვა თემაა შეიძლება, მაგრამ ყველაფერი ეს არის კავშირში, ეს ახლო აღმოსავლეთში პროცესი, საქართველოში აი ესეთი პროვოკაციები, ყველაფერი კავშირში არის ეს ერთმანეთთან რა. თუ საქართველოში დღეს არ დამყარდება კანონის დიქტატურა, საქართველო იქცება გეუნებით იმ ქვეყნად, სადაც მოგვენატრება მშვიდობა და დღევანდელი დღეც შემოგვენატრება. დღეს ჩვენ ამ და სხვა საინტერესო საკითხებზე ვისაუბრებთ ჩვენს სტუმართან ერთად. სოლიდარობა მშვიდობისათვის თავმჯდომარე ბატონი მიხეილ ჟღენტია, ჩვენი სტუმარი. მოგესალმებით ბატონო მიხეილ. მოგესალმებით ბატონო ნიკოლოზ, მიესალმებით პატივცემულ მაყურებელს. მადლობა მოწვევისათვის და ძალიან მძიმე და დამაფიქრებელი შესავალით დაიწყეთ თქვენ დღევანდელი გადაცემა. კი ბატონო, აი თქვენი შეფასება, აი რაც ხდება ახლა ახლო აღმოსავლეთით დავიწყე, მინდა რომ ამ თემას შევეხოთ, იმიტომ რომ ეს თემა არის, რომელმაც ახლა ყველა ამ თემაზე ვლაპარაკობთ, იმიტომ ჩვენს ახლოს არის ეს ყველაფერი და ძალიან არც თუ ისე რაღაცა სასიამოვნო და სახარბიელო პერსპექტივები უჩანს ამ ომიდან გამომდინარე მსოფლიოს. ბევრს უთქვამს და კიდე დიდხანს იქნება ამ თემაზე საუბარი. უბრალოდ ჩვენთვის თავარი თქვენ სწორედ ბრძანეთ და არა მარტო ჩვენ, სხვაებიც უსვამენ ხალხს იმ ძიებ მდგომარეობას, რომელშიც აღმოჩნდით და იმ საფრთხეების ქვეშ, რომელშიც ვართ, მაგრამ ეს არ იყო მოულოდნელი, ამაზე წლების მანძილზე საუბრობდნენ ექსპერტები, პოლიტიკოსები, ზოგზე აუმდა რომ ის არ არის ადეკვატური, ზოგმა არ იცის აზია საუბარი, მაგრამ ფაქტი ფაქტად რჩება,
რომ ამერიკის შეერთებულმა შტატებმა ჩემი აზრით და დასავლეთმა ამ შემთხვევაში მოახერხა მეორე ფრონტის გახსნა. ეს მეორე ფრონტი გახსნილია ერთ დღეს აღმოსავლეთში და ძალიან ახლოს საქართველოსთან, ძალიან ახლოს რუსეთთან და ძალიან ახლოს იმ რეგიონთან, რომლის აფეთქებაც არის ძალიან ადვილი და ძალიან სენსიტიური. მეორე ფრონტის გახსნა ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტმა იცოდა, არ იცოდა, ეს იყო მისი ხელდასმით, თუ მას სპეცსამსახურებმა არაცნობეს ბოლომდე, ეს სხვა საკითხია. თავარი თემა ის გახლავთ, რომ ამერიკის შეერთებული შტატების და რუსეთის დაპირისპირება, დასავლეთის დაპირისპირება და რუსეთის გრძელდება და გრძელდება ყველა საშუალებით გრძელდება და აი მაგალითი, რატომ არის ეს საფრთხე და რატო ეს საფრთხე შეიძლება იყოს ხანგრძლივი. ირანმა გააკეთა განცხადება მზადყოფნაზე გუშინ წინ გააკეთა განცხადება, რომ ირანი მზად არის შეწყვიტოს ცეცხლი, თუ ისრაელი შეწყვეტს აგრესიას. ამაზე რა თქმა უნდა მიიღეს პასუხი, რომ აი ეს ორკვირიანი ვადა, თუ არ ვცდები, რომელიც ისრაელის სახელმწიფო დათქვა, ეს უნდა შესრულდეს. გამომდინარე აქედან ჩვენ სახეზე გვაქვს ის, რომ ისრაელს აქვს და არა მარტო ისრაელს, არამედ მის უკანდგომ სახელმწიფოებს აქვთ რეჟიმის ცვლილება. ამაზე უკვე ხომაღალ კეთდება განცხადებები და აქ არ არის საუბარი რაღაც მხოლოდ იმ ბირთვული შეიარაღების წარმოების განადგურებაზე, რომლის გარკვეულ ნაწილს გარკვეულ დიდი ზიანი მიადგა და საკმაოდ სერიოზული ზიანი მიადგა ირანის სამხედრო ინფრასტრუქტურას, მაგრამ ეს როგორც ჩანს საკმარისი არ არის. რატო არის საჭირო ირანში ხელისუფლების შეცვლა? ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტი მოსვლის პირველი დღიდან ამბობდა, რომ იგი რამდენიმე საათში დაასრულებდა უკრაინის ომს, შემდეგ რამდენიმე კვირაში, შემდეგ რამდენიმე თვეში, მაგრამ ჩვენ ხედავთ, რომ ეს გრძელდება და სამწუხაროდ ამას პირი არ უჩანს. ეხლა ამერიკის შეერთებულ შტატებს ჭირდება და შემთხვევითი არ არის კალიფორნიაში ეს გამოსვლები, შემთხვევითი არ არის ამერიკის შეერთებული შტატების შიდა პრობლემების წარმოქმნა იმასთან დაკავშირებით, რომ იყოს უფრო მეტი დაძაბულობა და აი რამდენიმე თვის თავზე ჩვენ გვაქვს მოცემულობა, რომ ამერიკის დღევანდელ მოქმედ პრეზიდენტს წინააღმდეგ უკვე იმპიჩმენტზეა საუბარი. აი ეს ყველაფერი ერთად რო ავიღოთ, აღმოჩნდებით ძალიან საინტერესო მდგომარეობაში, ნუ პოლიტიკურად რა თქმა უნდა, ხა ყოფიერა ძალიან მძიმე მდგომარეობაში ვართ, რომ დიდი სახელმწიფოს ინტერესები ისევ ზე აღმავალია იმ პატარა სახელმწიფოებზე, რომლებიც დღეს არიან აი ამ დაპირისპირების წინა ხაზზე. ვერ გამოდის ამერიკის შეერთებული შტატები ჰეგემონის პოზიციიდან, ვერ თმობს იგი ჰეგემონის პოზიციას და აი ეს ყოფილი დიდების დაბრუნება, რომელსაც ბატონი ტრამპი ამბობს, ეს არის ერთ-ერთი შემადგენელი. მათ უნდათ ისევ დაიბრუნონ თავის ჰეგემონია და ისევ გახდნენ ისევ ძარცონ სოფლიო როგორც აქამდე. ამიტომ ჩვენ გვაქვს კიდე სხვა პრობლემები, რომლებიც ისევ რეგიონში შეიძლება განვითარდეს და საქართველოს ამ მდგომარეობაში არის, აი როგორც თქვენ ბრძანეთ ბატონი ნიკოლოზ და ბევრი ჩვენი ექსპერტი თუ პოლიტიკოსი ამბობს, აღმოჩნდება უკიდურეს მძიმე მდგომარეობაში, სადაც ჩვენ შანსი არ გვექნება და ალბათ ჩვენ დაუბრუნდებით კიდე ერთ ორ საკითხს, რომელიც ჩვენი მოსაზრებით, ჩვენი თანამოაზრებით იქნება ხელმისაწვდომი. მაგას დაუბრუნდებით და ეხლა აგერ ვრცელდება ინფორმაცია, რომ პაკისტანმა მიიღო გადაწყვეტილება სახმელეთო საზღვარი ჩაკეტოს ირანთან. მე მინდა ჩვენ ხელისუფლებას მიმართო, კაცო, პაკისტანის, ესე იგი, ყეტავს ირანთან საზღვარს ეშინია. ჩვენც რაღაც ზომები მივიღო, ჩვენ აქ მინი პაკისტანი გვაქვს აქ მოწყობილი რა. ესე იგი, კურიერს გამოიძახე, პაკისტანელი ან ინდოელი მოვა, ტაქს გამოიძახე, ქართველი რომ მოგენატრება უკვე. რა ვართ ამდენი, კაცო, ვერ გავიგე, 100 მილიონი ვართ. 3 მილიონს ისე 3 მილიონი სადა ვარ, ჯერ 3 მილიონს რო ვლაპარაკო. ქართველი რამდენი ხდება ამ 3 მილიონიდან? ქართველი რამდენი? ჩვენ უკვე ვართ, ბატონო, მიშა დამერწმუნეთ ალბათ, რომ დღეს ჩვენ ვართ იმ სიტუაციაში, როგორც ელეკლემეთის დროს ვიყავ. აი, როგორც მაშინ რამდენიმე 100,000 ქართველიღა დარჩა, დღეს აი სტატისტიკის სამსახური არ აქვეყნებს ზუსტ მონაცემ, დღეს ალბათ შეიძლება ოდნავ მეტი, მაგრამ დიდი სხვაობა არ იქნება. ერეკლე მეფეს რაც ვიყავით ქართველები, ეგ ვიქნებით დღესაც რა. მე-16, მე-17 მე-18 საუკუნეების საქართველოს თბილისი არ იყო ქართული. ხო და ეს სოფლებში იყო შემორჩენილი ქართველები, მაგრამ ქალაქი ქართული არ იყო. ხო და ეხლაც ესე იქნება, ადრე ხო გვესმოდა ჩვენ.
ეხლა ესო დავკარგავთ იმასო და თბილისიღა დაგვრჩება ჩვენ. თბილისიც აღარ დაგვრჩება. არა, ბატონო ნიკოლოზ, მოდით ესე ვთქვათ. თბილისიც აღარ დაგვრჩება. ვისი ბრალია? იმ პაკისტანელის bralია რომ შემო არა სადი თქვა აქ რომ პაკისტანა სხვა რამე იმაზეა საუბარი რომ საიმიგრაციო პოლიტიკა ვერ გააკეთებ ბატონო ნიკოლოზ ვერ გააკეთებ ვერც ერთი მოცულობებით ვერ გააკეთებ შენ თუ ევროპაში გინდა წასვლა აი ევროპაში გინდა არა კაცო როგორ ეხა არის ერთი წამი უნგრეთმა რატო არ დაუშვა ეგრე არ არის ევროპაში არის ხელმოწერა გავიგე მაგრამ იმ ევროპაში არსებულმა ქვეყნებმა მაგალითად პოლონეთმა არ შეუშვა ეს ისინი რა ქვია ეს ისინი არაბეთი და გერმანიამ ხო შეუშვა ხო არა გერმანიამ შეუშვა მაგრამ ბევრმა ევროპულმა ქვეყანამ ვისაც რომელ ლიდერებსაც აღმოაჩნდათ ეროვნული სახელმწიფოებრივი პოზიცია სლოვაკეთი უნგრეთი ეს პოლონეთი ეს არაბული ქვეყნების წარმომადგენლები არ შეუშვეს ჩვენი ქრისტიანული სოფხედველობიდან და ჩვენი მენტალობიდან გამომდინარე გასაგებია რომ პატივს მივაგებთ არა დაანებეთ ქრისტიანობას არა გეხვეწე ჩვენი კოლონიური მდგომარეობიდან გამომდინარე არა ბატონო მე ვამბობ საფრთხეებზე ბატონო მიშა ქრისტიანული საფრთხე როდესაც ჩვენ ეხა ომები აგერ უყურებთ ეს შეიძლება სხვა ომში გადაიზარდოს მე ხვდები ეს შეიძლება რელიგიურ ომშიც გადაიზარდოს ეხა რა ომიც მიმდინარეობს ეხლა აი აქ დაპირისპირება ჩვენ ხო არ ვიცით რა მოხდება თქვენ გაქვთ გარანტია რომ ეს რელიგიურ ომში არ გადაიზრდება? დიდი ალბათობით შეიძლება ხო და რელიგიურ ომში რო გადაიზარდოს და რო ეკაჩები ამ საქართველოში ამ მუსულმანური სამყაროს ჩვენ მუსულმანებთან ძმები არიან და ჩვენთან თანაცხოვრობენ აზერბაიჯანში შეგიძლია ჩაკეტო საზღვარი? არა ახლა მოდი რა არა ერთი წამი დავამთავრებ ჩვენ შეგვიძლია რომ კაცრი საიმიგრაციო პოლიტიკა გქონდეს მე არ ვიძახი რომ აქ არავინ არ შემოუჩვათ ამას ვინ იძახის მაგრამ არ შეიძლება ესე უვიზო მიმოსვლა გქონდეს იმ ქვეყნებთან, რომელ ქვეყნებთანაც ამერიკას აქვს დაწესებული სავიზო რეჟიმი. მე იმ დღეს აეროპორტში რო ჩამოვფრინდი, ესე იგი აი საპასპორტო განყოფილება არის უცხოეთის მოქალაქეებისათვის და საქართველოს მოქალაქეებისათვის. საქართველოს ესე იგი აი ამ მოქალაქეებისთვის განკუთვნილი საპასპორტო იმ გარკვეულ ჯიხურებთან იდგნენ ჩადრიანი ქალები, რომლებსაც არც ქართული იცოდნენ, არც რუსული, არაბები. საიდან კაცო ვერ გავიგე მოქალაქეობა ამათ? რა ინვესტიცია ჩადეს? ბინა იყიდე შენ 200.000 და უკვე მოქალაქე ხარ. ეგრე სად არის? და ამ დროს აგერ რუსეთში მცხოვრებ მოქალაქეებს საქართველოს არ ვარ. ამიტომ თქვენ რო იძახით და ევროპა რა თქმა უნდა თქვენ გათქვევინებთ დროში არ ვარ შეზღუდული. კი ბატონო. ანუ ჩვენ აქ რა პრობლემა გვაქვს იცით? თუ პოლონეთმა, თუ სლოვაკეთმა, თუ უნგრეთმა არ დაუშვეს იქ აი ასე იქაც კი არის მიგრანტები, მაგრამ განს არაბების, აი მუსულმანური ქვეყნების იმ წარმომადგენლების, რომლებიც ეხა იქ მუსულმანური ქვეყანაც არის, კატარი და მუსულმანური ქვეყანაც არის, ასევე ისეთი განვითარებული, რომლებიც უძდებენ და აქ იმაზეა საუბარი, ხა პაკისტანი, ბოდიში და ბანგლადეში და რაღაცა ისეთი ქვეყნები, ეგზოტიკური ქვეყნები, რომლებიც აქ არაფერს არ ჩაგიდებენ, რატო უნდა შემოუშვათ ესე ღიად რატო თუ ამერიკას ეშინია ხალხო ჩვენ რატო არ უნდა გვეშინოდეს ამაზეა საუბარი შეიძლება მე ვთქვა ბატონო შეიძლება დროში არ ვაჩვენო დროზე არა საუბარი არის პოლიტიკურ დებაზე რატო არ აქვს საქართველოს ხელისუფლებას ეს პოლიტიკური ნება ხო ფაქტია რომ პოლიტიკური ნების შემთხვევაში ეს ამბავი მოხდება და ჩაიკეტება საზღვარი და გამკაცდება აი ეს საიმიგრაციო პოლიტიკა არ ხდება ესე ხო ხედავთ ანუ ჩვენ გვაქვს მოცემულობა, როდესაც საქართველოს ხელისუფლება სამწუხაროდ არ ვიცი რა ზეწოლების, რა გარანტიების, რა პროვოცირების თუ შანტაჟის გამო ამას ვერ აკეთებს. აგერ ვერ აკეთებს იმას, რომ დროშაზე წვავენ საქართველოს რუსეთის დროშები იწვება. უკიდურესი გაღიზიანება არის რუსეთთან მიმართებაში. უკიდურესი გაღიზიანება ეს რუსეთთან მიმართებაში გაღიზიანება გადადის ბელორუსიაზე, რომელიც საკმაოდ გავლენიანი ქვეყანა არის უკვე რეგიონში და საქართველოს რუსეთის ურთიერთობაში საკმაოდ სერიოზული როლი შეიძლება ითამაშოს. დღეს მე მქონდა პატარა ინციდენტი მომივიდა პირველად, როდესაც დაიწყეს რუსო-რუსო ზახილი, ხო? უბაში რომ გამოვედი სახლიდან მოვდიოდი ფეხით და გავამეკიდა ერთი ნასვამი და რუსო-რუსო ლაძვაგინებით. ახლა გასლაბარა. ხო, დღეს არც აყოლის თავი მქონდა, გადაცემაში მოვდიოდი და კონფლიქტსაც მოვერიდე. მაგრამ ესეთი გაღიზიანება იმდენად სერიოზულად არის უკვე. იმდენად აიწევს და აი ეს ფაკელებით სიარული
ეს ტვინი გადაუბრუნეს ძალიან საფრთხილო მდგომარეობაში უნდა შევიდეთ. მე არ მინდა დაუშვა, რომ რუსეთის რომელიმე მოქალაქე, სად რუსულენოვან ადამიანს შეიძლება ის უკრაინელიც იყოს, ან ბელორუსი. აქ რაღაცა უბედურება დამართონ. იმდენად აწეული არის ანტირუსული ისტერია, რომელიც აუცილებლად დამთავრდება ძალიან ცუდად. და როცა ეს ხალხი ხედავს, რომ დროშის დაწვის გამო არ დაისარჯენ. როდესაც ესეთი ფაკელის შესტოების გამო პროფაშისტურით არიჯებიან. როდესაც ყველაფრის ნება აქვს ადამიანს რომ შეურაცხყოფს მეორე ადამიანი, ამიტომ არ ხდება ეს. ამიტომ როდესაც გლოვოს და იმის დამსაქმებლები, როგორც ამბობენ, ინდუსებს და ჩამოსულებს უფრო ასაქმებენ, იმიტომ რომ თუ ქართველს უნდა გადაუხადონ X თანხა, იმის 30%-ს აკლებენ და 60%-ს უხდიან ჩამოსულებს. ჩვენზეა დამოკიდებული, ჩვენშია პრობლემა და არა ჩამოსულებში. როგორ შეიძლება? მაგაზე ვლაპარაკობ, აბა პაკისტანელებს რასვერჩი მე ხარ, აძლევენ და მოვლენ, აბა რა იქნება? აი სამწუხაროდ ხელისუფლებას საკმაოდ სერიოზული პრობლემა დაუდგება. თუ ხელისუფლება არა, ეს ხელისუფლების საწინააღმდეგოდ კეთდება ეს ყველაფერი. პირველ რიგში ეს ხალხი ეხლა ხო ბომბი არის, ეს ნაღმია ჩადებული. მე სანამ მილიონი გახდება 10,000 რო იყო, მაშინ რატო არ მიეხადა ამ სიტუაციას? ნახეთ, აი როგორ სიმბოლურია ბელორუსია და როგორ სიმბოლურია რუსეთის დაკავშირება, ხო? ეხლა გუშინ თქვენთან იყო ბატონი მამუკა ფიფია და დღეს ძალიან საინტერესო სტატია ჰქონდა ასავალ-დასავალში. კაცი რას ამბობს? ბელორუსიის თემა იმდენად მნიშვნელოვანი გახდა საქართველოს პოლიტიკაში, რუსეთთან მიმართებაში, რომ უკვე აი ამ ნაძირლების გამოსვლებში ეს უკვე აქტიურად ჩანს. ანუ მათ ვიღაცამ აუნთო მწვანე, რომ ბელორუსია უნდა გააშაონ, ბელორუსიასთან უნდა მოხდეს კატასტროფული ვითარება და რაც წერს მამუკა თქვენთან ინტერვიუში და შემდეგ გაზეთში, რომ მას აქ ინფორმაცია, რომ ძალიან მძიმე მდგომარეობა იქნება, თუ ბელორუსიის ლიდერმა ევჩენიერ დღეს გადაწყვიტა, რომ აღიაროს აფხაზეთი და ოსეთი და კიდე მას ჯაჭვური რეაქციით მიყვება რამდენიმე ქვეყანა და ჩვენ აღმოჩნდებით უმძიმე მდგომარეობაში. ბელორუსთან დაკავშირებით საქართველოს ხელისუფლების დამოკიდებულება კარგი იმ ეგრეთ წოდებულმა პრეზიდენტმა ქალმა არ მიიღო ელჩად არ აღიარა. წყვილების სიგელი. არა, მე გადასცეს. ხო, იმ კანატოლის დროს გადაუციათ, მაგრამ არის პრობლემა აღარ იქნება. ხო, არა, მე იმედი ვარ, ახალი ელჩი ჩამოდის და აი მანდაც თუ პრობლემა იქნება, ხო, არა, მე დარწმუნებული არ იქნება, მაგრამ იმიტომ რომ ეს ძველი ელჩი ანატოლი ლისი უკვე უმთავრდებოდა ვასო. კი, მაგრამ მანამდე სანამ ეს ჩამოვიდა, იმ ქალმა კატეგორიულად არ მიიღო. საქართველოს პირველივე დღეს მოულოცა ლუკაშენკომ საპარლამენტო არჩევნებში გამარჯვება მოქმედ პარტიას. სამწუხაროდ ჩვენმა ხელისუფლებამ 25 დღის მერე მიულოცა ლუკაშენკო საპარლამენტო საპრეზიდენტო არჩევნებში გამარჯვება, როდესაც თქვენი მონამორჩილი ერთად ვიყავით. ჩვენ პირველივე ღამეს გამოვედი ლუკაშენკოს არჩევნების 6 საათზე უკვე ეთერში ვიყავი და საქართველოს სახელით შეიძლება არ მქონდა ამის სულ, მაგრამ ერთ-ერთი ქართველი ვიყავ, რომელიც 6 საათიან ეთერში ვიყო, პირველი მიულოცე ლუკაშენკოს ეს გამარჯვება. საქართველოს ხელისუფლებამ გაადგა ძალიან ქმეითი ნაბიჯები. კიდევ მეორე, ტყულა არ არის ეს ბელორუსიის თემის შემოგდება და ბელორუსიასთან სიტუაციის დაძაბვა. ბელორუსია არის ახლა წკიბზე. შეუძლია და მე დარწმუნებული ვარ, აი 3 რიცხვში არის დამოუკიდებლობის დღე, ჩვენ კი ვისაუბრეთ 3/25, მაგრამ 3-ში აღნიშნავენ და 3 რიცხვში ბაიდამაის თუ ვერ შეძლებენ წასვლას ჩვენი ლიდერები, რომელიმე მაღალ ჩინოსანი, ან პრემიერი, ან ვიცე-პრემიერი, ან საგარეო მინისტრი, ან ქალაქის მერი ყოველ შემთხვევაში საელჩოში გამართულ მიღებაზე უნდა იყოს წარმოდგენილი დელეგაცია, საკმაოდ სერიოზული, არა პარტიების და დონეზე, რა ქვია, სხვა ორგანიზაციებს, არამედ სახელმწიფომ უნდა აჩვენოს ბელორუსიის ლიდერს, რომელიც ყველგან და ყოველთვის. მე კიდევ ერთხელ გავიმეორებ, მას ყოველთვის ჰქონდა ესეთი პოზიცია, რომ საქართველოს მიმართ მისი დამოკიდებულება არის უკიდურესად დადებითი და ის თვლის, რომ საქართველოში კარგი ვიდეოც არის. თუ გახსოვთ, როგორ შეიძლება საქართველოში პედერასტია გავცელდოსო, როცა ყველა ახალდაბადებული ქართველი ბავშვიო აკვნიდან ხალისკენ იყურებაო. აი ამ ადამიანთან მიმართებაში ძალიან სერიოზული სამუშაო გვაქვს და რატო მოვიყვანე ბატონი მამუკას ეს განცხადება და სატელევიზიო და პრესის მასალა. არის ინფორმაციები, მას აქვს ინფორმაციები, რომ თუ ჩვენ კიდე გავაგზელეთ ბელორუსთან აი ესეთი კეკლუცობა, რომ ვიღაცას არ ეგონოს, რომ დიქტატორთან გაქვს ურთიერთობა, მაშინ
დღეს თუ აი ესეთი მსვლელობები მივიღეთ, ხვალ შეიძლება ბელორუსის საელჩოზე მივიღოთ თავდასხმა. ზეგ შეიძლება ბელორუსის მოქალაქეებზე მივიღოთ თავდასხმა და ის რომ რუსო ზახილით უკვე ქუჩაში დაძდებენ ხალხს, ეს არის სიმპტომი და ღმერთმა დაიფაროს აქ რომელიმე რუსეთის მოქალაქეს რამე სერიოზული პრობლემა შეექმნას. აი მაშინ მაპატიეთ და უკან მოგჩება პაკისტანელიც, ინდუსის და კიდევ სხვა კიდევ ერთხელ მეორე მე ვაფიქსირებ პატივისცემას ყველა ეთნიკური წარმომავლობის და ყველა ეროვნების მიმართ, მაგრამ როცა შენ საკუთარი ისე რა მახსენდება ახლა მერკელმა რო განაცხადა, როდესაც გერმანელი ქალბატონი გააუპატიურეს, ის კი არ დასაჯეს. მერკელმა განაცხადა ესეთი რამ, რომ მოუწოდა გერმანელ ქალბატონებს, რომ ესენი ახალგაზრდები არიანო, აზიული წარმოშობის არიან, აღმოსავლეთის წარმოშობის არიან და მოგეთო ისე მოიქეცითო და ისე ჩაიცუდ, ნუ გააღიზიანებთო. ის კი არ რომ ხელი მოეკიდა და სამაგალითო დაესაჯათ. არა, გერმანელებს მოუწოდა, რომ თქვენ იყავითო მოგზალებულებიო, თორე ისინიო ჩამოვიდნენ და რაქლაო, კაცია და მოუნდაო. აი ამ მდგომარეობამდე არ მივიყვანო ჩვენ სიტუაცია. თორე ჩვენ აღმოჩნდებით სამოქალაქო და არავის მერწმუნდეთ. არავის დღეს საქართველოში არ აწყობს დესტაბილიზაცია ჩვენ სამეზობლოში. არავის გარდა გადამთიელებისა, რომლებიც გააგზელებენ მუშაობას და ხო ხედავთ რომ შეცვალეს ტაქტიკა. ადრე ქუჩებს კეტავდა, რუსთაველს კეტავდა 20-30 კაცი 50. ეხლა დაიწყეს უკვე აგრესიული, ანუ აგრესიაზე გადავიდეთ, რომ მიიღო ანტიაგრესია. მე რო დღეს არ მომეთმინა, მე დღეს ან პოლიციაში ვიქნებოდი, ან ამ გადაცემაში ნამდვილად არ ვიქნებოდი. პოლიციაში მოგიწევდა ჩემთან მოკითხვა, ხო? ანუ ისინი ცდილობენ გამოგიყვანონ მდგომარეობიდან საბაბის შექმნა, რომ აი მათ ურტყავენ და ვინ ურტყავს? რუსი ურტყავს. ანუ რუსმა ცემა. რომელიმე რუსმა, აი რუსეთის მოქალაქეს რომ გაეკიდოს დედის გინები და კვერცხები ესო და იმან ცემოს, თქვენ აქ ნახეთ რა ამბავი ატყლება, რომ აი ჩამოსული რუსები დაერიან პატიო საქართველოს. ხო და საქართველოს ხელისუფლება ნუ არის როგორ გითხრათ, სირაქლემის პოზაში და ყოველი დღის გადაგორებაზე ნუ ამბობს, რომ აი დღე გადავაგორე და ნახოთ რა იქნებაო. დღეს თუ არ ჩაუყარა საფუძველი კანონმდებლობის დონეზე, პარლამენტი ბატონებო თქვენია. პარლამენტში ვერ გეცილებათ 5 წუთში გამოაცხობთ კანონს, მიიღებთ იმას, რომელიც საქართველოს სჭირდება. მაგრამ ამის მაგივრად ჩვენ ხედავთ სრულ ლოიალობას, არაადეკვატურობას პოლიციის მხრიდან. 30 კაცს როგორ აკეტიებთ 190-ე დღე არის რუს. აი როგორ აკეტიებთ ამას ხალხი იცით რას ფიქრობს, რომ ესო ხელისუფლებას აწყობსო. აი რა აუცილებლობა 30 კაცმა ჩაიკეტოს რუსთაველი. თუ არჩევნებისთვის ვემზადებით და ემზადებით არჩევნებისთვის, ჩვენ არ ვემზადებით არჩევნებს, ამ არჩევნებში მონაწილეობის მიღება ზუსტად იგივე იქნება, რაც საპარლამენტოში, იმიტომ რომ გადაყარო ფინანსებიც თუ მოიძია რამე და დროს და ენერგიას და ავტორიტეტი სხვა შორის. ამ არჩევნებზე როგორ უნდა გავიდეს მართველი პარტია? მართველი პარტია, ხო ვიცით ჩვენ რომ აი საპარლამენტო არჩევნები როგორ გადავაგორეთ საქართველოს მშვიდობით. იმიტომ რომ ყველა მეზობელი დაუდგა ქართულ ოცნებას გვერდში. ყველა მეზობელმა აგზნობია გადამთიელს, რომ აქ რამე რომ მოხდეს, ესე არ დამთავრდება როგორც თქვენ გინდათ. ანუ ვერ მოიყვანთ იმას რევოლუციას, ვერ მოაწყობ და აი ამ ხარდაჭერით ჩუმი მხარდაჭერა იქნებოდა თუ დიპლომატიური მხარდაჭერა, ამ მხარდაჭერით მოახერხა ქართულმა ოცნებამ, შეენარჩუნებია ხელისუფლება. თქვენ არ იფიქროთ ბატონო ნიკოლოს, რომ ადგილობრივი არჩევნები ჩაივლის მშვიდად. აი ეს რაც ხდება, ადგილობრივ არჩევნებზე გაათმაგდება, ფული შემოვა მაპატიეთ ისეთი რაღაცეები. აგერ რუსეთში აუფრინეს დრონები, იმას რა ქვია, ცხვირწინ აუფრინეს დრონები რუსეთში. ჩვენზე უკეთესი და უფრო ძლიერი სამსახურები ყავს, ხო? ჩვენ ვინ გვაძლევს იმის გარანტიას, რომ საქართველოს ტერიტორიაზე აფრენილი დრონი არ ჩაფრინდება ცხინვალში, სულ რაღაც 10-12 კილომეტრია, ხო? და ვინ გვაძლევს გარანტიას, რომ საქართველოს ტერიტორიაზე აფრენილი დრონი არ ჩაფრინდება აფხაზეთის ტერიტორიაზე? ვინ გვაძლევს გარანტიას, რომ საქართველოს ტერიტორიაზე არ მოხდება დედაქალაქში ვამბობ, როცა ყველა ვინც ამ მოტოციკლეტები დადის, ზეპირათიცია, რა დაზვერვა, რის დაზვერვა, რა შეიძლება აგენტურა, ყველა ქუჩა ზეპირათიცის. არა, ჯერ ერთიც ახლა მე ერთი რამე მინდა უთხრა შესაბამისი ორგანოს თანამშრომლებს. საქართველოს მოქალაქემ გერმანიაში რომ მიიღოს მაგალითად უფლება, რომ აი კურიერად იმუშაოს,
მთელი პროცედურები უნდა გაიაროს. შრომის უფლებას არ აძლევენ არც საფრანგეთში, არც გერმანიაში, არც ამერიკაში. რო წამოსკუპული არიან ეს ბოდიში პაკისტანელები და გინა სხვა უცხოტომელები და აქ რო დაგრიხინობენ ამ ქუჩებში. ეს ვერ გავიგე, ეგრე შეიძლება, კაცო. ვინ იცის რას ზვერავენ, რა ინფორმაციებს იმაშვებიან, კაცო. აქ ვერ გავიგე, რა არის ეს პასპორტი საქართველოსი, ფარატინა ხახალდი არის მარტო. ამ პასპორტის აღება ესე ვებისმიერ შეუძლია, გარდა მართლა ეთნიკური ქართველისა, რომელიც მრავლად აქვს ჩვენ. და მე ერთი რამე არის, აი თქვენ სწორად თქვი, ეხლა დრონები, ამათი მიზანი რა არის, რომ რაც შეიძლება რუსეთთან მეტად დაგვაპირისპიროთ. როგორმე რაღაცა ერთ-ორ დრონს იშოვიან, გადაასვრიან იქა, იტყვიან მერე ცხინვალი გამოვა, ესენი ეს ხო ხედავთ, გიჟები არიან, კიდევ ბომბავე, კიდევ გვესვრიან. ადგება და მერე მიიერთებს ეს რუსეთი ამას და დახვამდის მერე. მერე გადაიღეთ კლიპები, იქ დიდი ბადურაშვილი რო გამოვა და სოხუმში მიდიხარ და მერაბ სეფაშვილი. აბა წავიდეთ სოხუმში, იღეთ კლიპი და გაიკეთეთ უკან. კლიპებით დაიბრუნებთ კაცო, იმას ხილვას და სოხუმს. კლიპებით. არა, მე კიდე რა არის, იცით კაცო, ბელორუსის ლიდერზე შეყვარებული კაცი მე არ ვიცი, მე პირადად საგარეო საქმეთა სამინისტროს მიწვევით, გახდით, კარგად მოგეხსენებათ, ერთადერთი ქართველი კაცი ვიყავი, მიწვეული აი ამ აღლუმზე. მაშინ ბელორუსში, 9 მაისს. და აი გამაოცა იმ სიყვარულმა, რომელიც სუფევს საქართველოს მიმართ, ქართველების მიმართ. ეს კაცი ყოველ მესამე სიტყვაში და აქ გამოდის ეს ნაბიჭრები და ბელორუს შეურაცხყოფას აყენებენ. ბიჭო, ვერ გავიგე რუსეთზე ხმას არ იღებ, ბელორუსზე ხმას არ იღებ. დაიჭირე ეს ვერ გავიგე, მე რო გამოვიდე და რაღაცა გადაკრული თქვა, ხვალ და ზეგ ვიღაცა დამირეკავს და მეტყვის რომ ნიკა რატო თქვი ესე? რა გიდათ ყველა გადავიმტეროთ ვერ გავიგე. ევროპა თქვენ თვითონვე აგინებთ ევროპას, ამერიკა ჩამოყალიბებული ვიღაცა ხო უნდა გყავდეს პარტნიორად, მაინტერესებს ვიღაცა. თქვენ გონიათ ამ ბელორუსიის ყვირის არგებულობენ იქ საელჩოში? ანამ რუსეთის დროშის დაწვას ვერ გაიგებენ ეხლა? ბიჭო, რა უბედურება, ვერ გავიგე, დათა თუთაშიაში არ იყოს ესე იგი. ბავშვი რატო ტირი ხარო და გამდის და ტირიო. გაზდი დაკეთებენ. არა, ერთი რამეა, რომ მე მოუწოდებ ხელისუფლებას რა. დაალპეთ ციხეში ეს ნაძირლები რა. იმ დღეს ერთ-ერთ ადამიანთან მქონდა აქ რაღაცა საუბარი და ვეუბნები ამ 5000 ლარიანი ჯარიმება რაღაც შედეგი გამოიღო, კი ბატონო, რომ ბიუჯეტი ივსება, კი, კარგია, $2000, ხო? მოდი გადავიყვანოთ სისხლის სამართლის კუთხით დასჯადი. აი, თქვენ რო ეხა ვიღაცა გიყვირათ იქა რუსო, რო დაიჯება და ციხეში რო წავა, ხვალ ვერავინ ვერ მოვა თქვენთან და ვერ იტყვის, იმიტომ რომ ეცოდინება რომ ციხეში წავა. არაო ეგო ისაო მილიონები, ვინ მისცემს მილიონს, ეხლა ეგრე კი არ არის გინიას ბაღი, რომ ყველას მილიონები მისცემს ამერიკამ. კაცო, თუ ჩვენო ევროპისკენ მივდივართო და მოდი აქითკენ ამ კუთხით წავიდეთ ევროპისკენ, გამოვიდა იმ დღეს მარიამ ლაშქი და ლაპარაკობდა, რომ აი გერმანიაშიო, ამ იმაშიო, ევროპის ქვეყნებშიო სისხლის სამართლის კოდექსით არის დასჯადი ეს ქმედება რა, პოლიტიკური ნიშნით ეს ისა რა, შეურაცხყოფა ადამიანები. და გააკეთეთ მერე თქვენ დალოცვილებო. საქალაქო სასამართლოზე ეზო ვერ გაგიკონტროლებიან და თქვენ აფხაზეთს გამიკონტროლებთ მე და ცხინვა. იქ ესე იგი ეს ჯოგი შეკრებილია, აი ეს მახინჯი ხალხი სულიერად, ესე იგი დახატული რაზგვანან, ესე იგი ამას რო ოსი და აფხაზი შეხედავ, შეთან რა სურვილი ექნება, შეთან თანაცხოვრების, ხო? დასაჯეთ, ვერ გავიგე, თქვენ ახართ ხელისუფლება, მე ხო არა ვარ რა. ეხლა ესე იგი ფაშისტებმა რაც გააკეთეს, ხო გახსოვთ? ვინმეს უყვირია გერმანელო? ფაშისტი, ხო? რუსოს როგორ ყვირი ხარ თქვენ ნაძირლებო თქვენა. ენა უნდა ამოგლიჯოთ რა. ამ რუსოს ზახილით ვემშვიდობები ჩვენ აფხაზეთს და ცხინვალს. აი იქ რომ ქართველები ბრძოლობენ უკრაინაში, მაგით ვემშვიდობები ცხინვალს და სოხუმს. რამდენი რუს დაარტყა, იმდენი ტერიტორიას გიმოკლდება. და მაინც მიდიან და იმაში. სახელმწიფო თესეუს უნივერსიტეტიდან ვერ ჩამოხსნეს უკრაინის დროშა. აი ავადმყოფები ხართ ხალხო თქვენ, სულ გარეკეთ რა მდგომარეობა, რა უნდა უკრაინის დროშას უკრაინელები ხსნიან თავიანთ ქალაქებში უკრაინას, რა უნდა თქვენ ნორმალურები ხართ? თქვენ საერთოდ გარეკეთ უკრაინის უნივერსიტეტის რექტორს მიმართავ. ამ ხელა კაცმა დაკარგე აზროვნების უნარი, რეებს აკეთებ. რეებს რუშები თქვენ ქვეყანას.
როდებდე უნდა იმას ხარაოთ ამ უკრაინის დროშებით. მე გაოგნებული ვარ. ამას ერთი კლასის განათლება რო არა აქვს. ის ადამიანი არის ზავს, რომ სხვის გასაღიზიანებლად სხვა ქვეყნის ინტერესები და სხვა მეზობლის ინტერესები გაატარონ. უნივერსიტეტს მივადექით. რატო გიკვირთ, ბატონო ნიკოლოზ, რა უნივერსიტეტები გვაქვს ჩვენ? კარგი, ამ ლიბერალურ უნივერსიტეტებს იმას ვქნათ, რა ქვია, ვიცით ვინც არიან, ეს ილიაუნი და ბენდუქიძის და იმისი. სახელმწიფო უნივერსიტეტია, უკვე წყალშემდგარი გაქვს, წყალი გაქვს შემდგარი სახელმწიფო უნივერსიტეტს. მიწასთან მიწაზე აღარ გეხართ. მიწაში ტრიალებს ის ძეგლები, სირცხვილია ის ძეგლები იქ რო დგას, სირცხვილია, იმ ხალხთან არ გწვენიათ. რექტორებო და პრორექტორებო, რომ გაუვლით ამ გენიოსებს, ვინც ეპოქა შეუქმნა საქართველოს. არ გწვენიათ იმათი და უკრაინის დროშა გიკიდია. კარგი, რა მართლა ხო არის რაღაცას საზღვარი, ხო აქვს მარაზმი. მარაზმსაც საზღვარი აქვს. ზოგს მარაზმი 80 წელს ერწყვა, ზოგს თქვენ 30 წელსაც დაგეწყოთ მარაზმი. და ამათი გამოშვებული სტუდენტები ზუსტად ისინი არიან ცხვირში, ყურში, ჭიფში და რა ვიცი, სად არა გაჭხერილი რაღაცეები. ესო მათი უფლება არა ბატონო, მე არა მაქვს სურვილი. არა მაქვს მახინჯი გოგობიჭები დავინახო თბილისში და დაძდევდნენ ვიღაცეებს ქართველებს რუსოს დედისგინებით და შეურაცხყოფელი სიტყვებით, ხო? იმიტომ რომ ეს ამას რაც ახლა მოხდება საქართველოში, ამაზე პირდაპირ პასუხისმგებელი არის სახელმწიფო და პირდაპირ პასუხისმგებელი არის უმაღლესი სასწავლებლები, რომლებიც რეაგირებას არ აკეთებენ. ლექტორს უფლება არ აქვს, იცით თქვენ რომ სტუდენტს შენიშვნა მისცეს ლექციაზე. ბანჯგულიანი მაპატიეთ, ახლა ვიტყვი რა. ზაფხულში ბანჯგულიანი ხვადაგი ახვარი, რომ დაუждდება დედისტოლა ქალს და ფეხი-ფეხზე გადაიდებს შორტებში. იმ ქალბატონმა რო უთხრას ესე არ მოხვიდეო, წავა დეკანატში იჩილებს და იმ ქალბატონს გააგდე. იცით თქვენ ეგ ამბავი? სადამდე დაიყვანეს. სკოლაშიც ეგრეა. სადამდე დაიყვანეთ ქვეყანა. რას დაამსგავსეთ ეს ხალხი? ნახირად იქცა ერი. და დარბიან რაკეტიკით ვაშაურა, ისა რა ქვია, ირანმა დაარტყა ისრაელს და ისრაელმა დაარტყა ირანს და არიქა. ის ერთ სუჭერს ხარს, მეორე სუჭერს ხარს და მე მახსოვს ეგრეთ წოდებული ის მოძრაობები რო იყო. სიგიჟე სეტყობა თავისი რაღაცა პერიოდი აქვს 30 წელმა მოხსნა, ყველა რეკორდი მოხსნა არაადეკვატურობის და სიგიჟის და ჩვენ ბატონო ნიკოლოზ, მე არ შემილია აი ამ ფონზე კიდე ერთხელ აი იმ ხელმოწერებს, რომელიც ჩვენ დავიწყეთ ამბასადორში თქვენი ბრძანდებოდით და სახალხო მოძრაობა ტრიბუნა, რომლის ინიციატორი ბატონი მამუკაფიფია იყო და პრაქტიკულად უკვე 53000 იქნება, არ ვიცი, 1 საათის წინ უკვე მიახლოებული ვიყავით ამ ციფრთან. 53000 ადამიანმა მოაწერა ხელი, დააფიქსირა თავის გვარი, სახელი, პირადი ნომერი. ანუ ხალხს აღარ ეშინია, ხალხი არის გამწარებული. თქვენ უნდა იყოს ამ მობილურზე დღეში რეკავს დაახლოებით 40-50 კაცი ითხოვენ ხელმოწერებში მონაწილეობის მიღებას. ყველას არ შეუძლია ბატონო ნიკოლოზ. მე არ შემიძლია, მე მეილით ვერ შევდივარ ვერსად, იმიტომ რომ 100 წელი ამჭირდება მეილს ვერ ხმარობ, ხო? ათობით ადამიანი რეკავს, გვეხვეწებიან, ჩამოდით რეგიონებში. ჩამოიტანეთ ეს ბლანკები. ან მე რეგიონში მარშრუტკებით გავაგზავნე ბლანკები, რომ რა ქვია, ხელმოწერები შედგეს, რომ რუსეთთან დავიწყოთ დაუყოვნებლივ დიალოგი. სხვა შემთხვევაში, კიდევ ერთხელ ვიმეორებ, სხვა შემთხვევაში ეს ქვეყანა განწირულია. ზუსტად იგივე მდგომარეობა იქნება, რაც იყო 1801 წელს. ზუსტად ის ლეკიანობა იქნება. დაიწყება ესეც დაიწყება. არავის არ გეგონოთ, რომ აი ეს ხალხი, რომლებიც აქ ჩამოსულია, ისინი ერთჩვენიერ დღეს არ შექმნიან თავის ავტონომიებს, არ მოითხოვენ მე კანონიდან გამომდინარე ავტონომიებისთვის დამახასიათებელ სკოლას, ჯერ ბაღი, მერე სკოლა, მერე კიდე რაღაცა, მერე მეჩეთი და მერე და მაპატიე და ქალაქში გვექნება 7-8 სახელმწიფოს ანკლავი შექმნილი. ხო? ამ ხელმოწერებზე რატო აი 30 წელი ამ თემაზე საუბრობ 94 წლიდან 31 წელია 12 რაც მნიშვნელობა არ აქვს. მე ასეთი განწყობა მოსახლეობის მხრიდან, ასეთი მხარდაჭერა, რაც აი ხელმოწერებს აქვს, მე ბევრ წამოწყებაში მქონია მიღებული მონაწილეობა დსთ-ში შესვლა და დამთავრებული სხვა ღონისძიებებით. მე ასეთი ბატონო ნიკოლოზ, ასეთი როგორ გითხრათ, ხალხი უკვე მიხვდა
ძალიან დიდი რაოდენობა მიხვდა იმას ხალხი და ყოველდღე ხვდებია რომ თუ ჩვენ ეს ნაბიჯი არ გადავდგა და მე რომ მადლობას ვეუბნები დიდი მადლობა ყურადღებისთვის რომ რეკავენ ყველაზავს პასუხობთ პარტიის ტელეფონს თუ პირადზე გვეუბნებიან მადლობა თქვენ რომ ჩვენ ეს საქმე წამოვიწყეთ ჩვენ არა ეს დღის წესრიგში დგას და კიდევ ერთხელ ვიმეორებ საქართველოს ერთადერთი გარანტი არის რუსეთი რომელიც მშვიდობა შეინარჩუნებს ამ ქვეყანაში და აი ამ მშვიდობის ერთ-ერთი გარანტიის დამაკავშირებელი შეიძლება გახდეს და უნდა გახდეს ბელორუსია, გახდეს მისი პრეზიდენტი, რომლის ნდობაც არის საქართველოს მოსახლეობის ნორმალურ მოსახლეობაში, რომლის ნდობაც არის რუსეთში, მაგრამ ამას ყველაფერს ბელნიკოლოს აქვს თავისი ვადა, ყველაფერს აქვს თავისი ზღვარი, წვეთი და მერე უკვე შეიძლება ყველა მეზობელმა მოგაქციო ზურგი, აი მერე რა დაიწყება? მერე დაიწყება ის, რაც ისი თქმაც წარმოდგენაც არ მინდა, რომელსაც აი ეს გოგო ბიჭები, ეგრეთ წოდებულით როგორც ქვია, რომლებიც დარბიან ამ რუსთაველზე, ესენი ამათ ხო შეახოცავენ. თქვენ არ იფიქროთ, რომ ესენი უკან დაიხევენ. ესენი აი როგორც იუნკრები შეახოცა იმ არამზადებმა, რომ გაიქცნენ მერე და იმათი შთაომავლები. ნახეთ რა ხდება. ევროპაში ფაშისტების შთაომავლები მართავენ ევროპას, ფაშისტების ბაბუები ყველა ფაშისტი იყო. ზოგი პირდაპირ ხრებდა ხალხს, ზოგი იმას რა ქვია, გაზის კამერას აშენებდა. და საქართველოში მენშევიკების ამ ყოვლად მომსპარი არ მინდა აი დღეს ძალიან გაბრაზებული ვარ რა აი ამ ყოველად გათახსირებული მსგავსი მოღალატეობრივი ხელისუფლება არ ყოლია საქართველოს მათი შთაომავლები მათი წარმომადგენლები არიან აი კიდევ ერთხელ ვამბობ ძალიან ფრთხილად ვიყოთ ეხა ერთი რამეა რა მე მინდა შეუერთდე თქვენ ამ განცხადებას და მე ვფიქრობ რომ იცით რა არის აი მე არ მინდა რომ რაღაცნაირად აი ჩვენი ფლანგი რაც არის აი ეს სახელმწიფოებრივად მოაზროვნე ადამიანების და ქვეყნისთვის რომ კარგი გვინა ის ხალხი მინდა რომ ერთსულოვანი ვიყოთ ყველა საკითხში რა ვიღაცა თუ რაღაცას აკეთებს საქმეს გააკეთე გენაცვალე და ხარს დაგიჭერ ყველადაირად აგერავარ ყველაფერში დაგიდგე რაღაც აი მე ვაკეთებ შესადახარ მოდი რა მე რო ვაკეთებ შესადახარ ესე არა იცი რა ჩემთვის აკეთებ რა ეს კაცო აი ესეთი ჯიბრიზი და ესე თითის გაშვერა აი მე რო რაღაცას ვაკეთებ შენ რო მოდი რა ერთ რაღაცას თუ ვაკეთებთ ჩვენ ვაკეთებთ ჩვენი ქვეყნისთვის საერთო რაღაცას და არა ჩემთვის და შენთვის ეს ხელმოწერები ვიღაცას ექსკლუზივი ხო არ გონია კაცო ყველა შეუძლია იგივე გააკეთოს იგივე მე მივესალმები თუ აქტივობები იქნება იგივე მიგრანტების წინააღმდეგ ყველანაირად აი ამას მივესალმები ყველა ვინც კი რაღაცა ჩაატარებს ამას ყველა გამოდი და დაუჭირეთ ხარი მაგრამ ეს რაღაცა ისა ესეთი რაღაცა გამყოფი კაცო თუ მაგინებ და ლანძღავ მე შენს გვერდით როგორ დავდგე მითხარი ერთი რა ელემენტარული გინდა ის იყო რა ეხა ვიღაცა იტყვის ეს ხო საერო საქმე არის კი ბატონო მაგრამ რაღაცა თანამშრომლობის ძინი ძაფები არ უნდა გაწყდეს ეხა ნაციონალებს ერთმანეთი ეზიზღებათ მაგრამ ერთმანეთის გვერდში დგანან როცა კრიტიკული მომენტი არის ხო და ამ ფლანგზე რაღაცა ერთმანეთის ჭმა და ერთმანეთის ღრა და ეს არ უნდა იყოს და მე კიდე ამ რუსეთთან დაკავშირებით ეხა მე მართლა მადლობას ვეთქვი ბატონ მამუკა ფიფიას იმიტომ რომ ეს არის ნამდვილად ღირსეული ქართველი კაცი, რომელიც რამხვილად აკეთებს ქართულ საქმეს და მინდა მივმართო არაერთხელ მეთქვია რუსეთში მცხოვრებ აი ადამიანებს, რომლებსაც რაღაცის გაკეთება შეუძლიათ. უბრალო ადამიანებზე მაქვს საუბარი. აი ეს ბარკალი რო გიდებს იქ რესტორანში, გარჭობილი რო გაქვს და რო უყურებ რო რუსული დროშა რო იწება, შენ იმ ბარკალს ბოდიში და უკანაში რო გაგთხრიან, იცი? და იმ რესტორანს რო მიგიკეტავენ, აი ვიცი კიდევაც რომელიც იციეგა და აქ რო ბძოლობთ აგერ ფაქტობრივად მტრის ზურგში რო ვართ და ცეცხლი რო გაქვს გახსნილი, აგერ ამ კაც ტელევიზია ქონა სოლიდარობას დაუკეტეს ფაქტობრივად ის ტელევიზია, დღეს არის ინტერნეტ ტელევიზია. ყველანაირად გზღუდავენ. ხო შეიძლება ჩვენც გავიზიაროთ ეგმედი. თქვენ ნუ გონიათ რომ ეს ტელეკომპანია რომელიც აი ესე მაუწყებლო, ხო შეიძლება მეც ვეღარ ვიყო აქა, იცით თქვენ? იმიტომ რომ ესეთი დავალებები მოვიდეს აქა, დაურეკოს ვიღაცას ხელისუფლების წარმომადგენლებმა და მოაცინეთ პრორუსული ისაო, რა ქვია თემებიო რა. და გადადით იმაზე მარტო ეს ნაცები ცუდია და გავიგეს ნაცები ცუდია კაცო სხვა რამედაც ხო უნდა ვილაპარაკო მაგაც ისედაც ვიძახი მე და რო გააკი გარჭობილი ის ბარკალი და $10,000 რო ერთხელ შეხვალ და იმ სტრიპტიზიორს იმაში ჩაუდებ ტრუსიკში ერთხელ ხო უნდა მიხვდე რომ საქვეყნო საქმე გააკეთო არ რა კაცო შენა
იმ ამერიკაში რო არიან კაცო ბიზნესმენები მილიონებს ურიცხავენ ამ ნაძირლებს. არა მარტო არა ერთი წამით რა. მე მინდა ყველას მივმართო, ვინც ხართ ბიზნესმენები ამ რუსეთში. ღირსები იქნებით რომ ერთი დიდი ამას რა ქვია ჭიყლახს რომ ამოგარტყამენ რა. ამოგარტყამენ ღირსები იქნებით, თქვენ ხართ ნაძირლები თქვენა. დიდი ნაწილი. აქ რო ბრძოლობთ, აქ რო აი ამ ამბავში ვარ, ჩემთვის ბრძოლობ ამ ყველაფერს და ვიღაცები რო ლაპარაკობენ ისე იხაროს თქვენმა ოჯახებმა რუბლი რომ აქ აღებული რუსეთიდან რა. შიშველი ხელებით ბრძოლობთ. ერთი ტელეკომპანია იმედის კამერა ღირს ჩვენი ტელევიზია. და რატომ ბრძოლობ რომ საქართველოს გადარჩენა არის რუსეთთან ურთიერთობაში? ამარა მე რა თქვენგან გასხოვებით არც ბოდიში და სასტუმროები მაქვს, არც რესტორნები მაქვს, არც დაფინანსება არ გამაჩნია. გიჟი ვარ. და მეც გარკვეული დარტყმის ქვეშა ვარ. ბიჭო, რა გჭირთ ასეთი ღორები როგორ ახარ თქვენ უპატრონოებო თქვენა. აი ბელორუსის პრეზიდენტზე რო თქვით, გამოვიდა ლუკაშენკო და თქვა ამ ბიზნესმენებს უთხრა ბიჭო, ამდენი ფული რო გაქვთ, გაჭირვებულებს დაეხმარეთო. სად წაიღებთო ამ ფულსო? რაღაცა ხებს რაღაცა პროექტები განახორციელებთო. უთხრა აი ამ ფულია ხალხს რა. ვინ ახართ ბიჭო ასეთი რა? თქვენ აქ რო ანტიქართული, ანტირუსული გარემო იქნება თქვენ. ის ცეკვა თამაში გიშველით ზოგიერთები რო ატარებთ, კონცერტმეისტერებად რო იქეცით იქა? ზოგიერთს რა გონია, იცი ქართული საქმე? იმ რა ქვია რაღაცა დღეობაზე გამართავს კონცერტს ქართული ხალხი, ქართულ ცეკვებს ის ჩეჩნებიც აკეთებენ და იგუშებიც და ყველა. ქართული ცეკვა ყველგან პოპულარულია. და რუსეთში უმრავლესობა ქართული რესტორნების არის არაქართველების, რო იცოდეთ. ხო იცით ესა? იმიტომ რომ მომგებიანია ეს ქართული რესტორნი. ამათ რა გონია, იცი ხინკას რომ მოახვევს ზოგიერთი და ქართულ ცეკვას იცეკვებს, ეს არის ქართული საქმე. თქვენ საწოდავებო თქვენა. ერთი ფიფი, ბაბუკა ფიფია უნდა ბრძოლობდეს მარტო იგორ გიორგაძე უნდა ლაპარაკობდეს საქართველოსთან იქა? რომელიც დევნილობაშია და ვერ ჩამოდის საქართველოში თქვენ ნაძირლებო თქვენა. ყველა საქმე გადახედეთ, ყველას შემოუშვით. იგორ გიორგაძე არ შემოუშვით. მამუკა ფიფიას ბოდიში და იმ პროვოკაციები და რა ვიცი რა, არაძლევთ საშუალებას იქ რომ თავისი პოლიტიკა განახორციელოს. მე მზღუდავთ, აგერ ეხლა აი ტელეკომპანია სავამ დასავლეთის დაფინანსებულმა აი აგერ მედია საშუალებამ აგერ აი სიუჟეტი მოგვიწვდა ეს ჩათვალე სავას სახით გააკეთა ეს სიუჟეტი ამერიკის საელჩო. На прошлой неделе в Грузии произошли два примечательных события, и оба были связаны с русским языком. Сейчас расскажу. Меня зовут Хатфуна, мы продолжаем коротко рассказывать о важных вещах. Не забудьте про лайк и подписку. 6 июня в Тбилиси скромно, но тем не менее отметили День русского языка. В Пушкинском сквере у памятника русскому поэту собралась пестрая публика. Как сообщила российская секция интересов при посольстве Швейцарии, это были дипломаты, члены русского клуба, представители литературного общества «Орион», жители города и учащиеся грузинских школ. Кто-то читал переводы стихов Пушкина, кто-то выступал со словом, а кто-то пообщался с журналистами «Спутника». Эта история вообще не попала бы в наш фокус, если бы не пара обстоятельств. Глава секции Дмитрий Олесов заявил, что продвижение русского языка – один из приоритетов гуманитарной политики России за рубежом. А комиссия по коммуникациям Грузии разрешила ультраправому Сезон ТВ вещать на русском языке. Это откровенно антизападный телеканал. В его эфире звучат мысли, подобные вот этой. რაზე დგას ამერიკის შეერთებული შტატების საქართველოში. ესე იგი, ჩამოაყალიბეს ახალი ტიპის ადამიანი, ქართველი, რომელიც არის კაცი, რომელიც უნდა იყოს გეი, ქალი, რომელიც უნდა იყოს ბოზი და მებრძოლი ადამიანი ხელისუფლების წინააღმდეგ, რომელიც უნდა იყოს კრიმინალი. Ai ქართველი ხალხის, ქართველი ადამიანის იდენტობა ამასთან უნდა ასოცირდებოდეს. Владельцем 100% акций Сезон ТВ является бывший боксер Георгий Канделаки, отъявленный сталинист и пророссийский бизнесмен. Он также состоит в движении «Вместе за сильную Грузию», которое, например, рассказывает в своей Facebook-группе о том, как в Беларуси особенно уважают грузин, или о том, как Грузия страдает синдромом зависимости от Запада. Канделаки много лет требует вернуть памятник Сталину в Горе. Он организовывал многочисленные акции протеста, в том числе совместно с Коммунистической партией. Уже 6 месяцев на YouTube Сезон ТВ выходит передача на русском языке с главной звездой канала Николозом Жаванадзе, который перекочевал сюда из прокремлевской медиаплатформы Альт-Инфо. Серия передач комплементарна по отношению к путинской России, впрочем, как весь телеканал. Названия выпусков говорят сами за себя. Сталин и Путин против фашизма. Окно в Россию. 3
3+3 в Грузии. Жаванадзе, который также является директором канала, часто наведывается в Москву, а потом восторженно рассказывает в эфирах, как там замечательно. В 2022 году расследовательская группа «Детектор мифов» признала сезон ТВ прокремлевским медиа. В отчете 2023-го говорилось, что этот телеканал самый сексистский и гомофобный в стране. Теперь с подачи комиссии по коммуникациям повестка будет транслироваться на русском языке через все телевизоры Грузии. Дойдет до одной из самых уязвимых перед российской пропагандой групп – этнических меньшинств. На контрасте независимым медиа в стране перекрывают кислород. Критические телеканалы душат регуляциями и давлением. И все это льет воду на мельницу, цитируя Улицева, приоритетов гуманитарной политики России за рубежом. Друзья. ესე იგი, ეხა ვიღაცა იტყვის რომ რეკლამა გაგიკეთაო, მაგრამ ასეთი რეკლამებისგან მე სიმართლე რომ გითხრათ უკვე დაჩვეული ვარ, მაგრამ ერთი რამე მინდა ვთქვა, რატო ვითვლები ჩვენ პრორუსულ ტელევიზიად და რატო ითვლებიან ესენი დამოუკიდებელი მედიად, მაგალითად ეს სავა, რომ ლაპარაკობ რომ რუსეთთან ურთიერთობა დავამყაროთ. მე რა ვითხოვ რომ რუსეთის შემადგენლობაში შევიდეთ, მონები ვიყოთ თუ რა? დავალაგოთ ურთიერთობა. აი, სომხეთი არის მაგალითად ეხლა ვერავინ ვერ იტყვის რომ აი რაღაცა პროევროპელები არის. სომხეთი არის SNG-ს წევრი, ODKB-ს წევრი და აგერ ეხლა ჩავიდა და მადლობები უხადეს ლავროვს. ჩვენ თურმე თუ არ ვაგინებთ რუსეთს, არ ვითვლებით ესე იგი დამოუკიდებელ მედიად. აი ამ ზოგიერთი ცალტვირა ჟურნალისტის იმით. და ჩემი ციტატო, დიახ, გავიმეორებ. ამერიკის პოლიტიკა არის ესეთი, ეხლაც გავიმეორებ, ქალბატონო ხათუნა, მე თქვენს ბოდიში და გარეგნობას ავცემ პატივს პირველ რიგში. თქვენს განათლებას არ ვცემ პატივს. ძალიან სიმპათიური ქალბატონი ბრძანდები, ძალიან მომხიბლელი და გეტყვით ერთ რამეს, რომ დიახ, ამერიკის პოლიტიკა არის, რომ ქართველი კაცი აქციოს პიდარასთან, ქართველი ხალი აქციოს ბოზად და ქართველი კაცი, რომელიც რაღაც პროტესტს გამოთქვათ, კრიმინალად. აი ეს არის ამერიკის პოლიტიკა. და დღეს აი სამარცხვინო ხალხი რო დარბიან იქ იმაში რუსთავეთზე, შეხედეთ ერთი ვინ არიან? გები, ლესბოსელები და კრიმინალები. აი ეს არის და ამაზე ლაპარაკობს ამერიკა მიბაძეთო და დასავლეთი, აი ეს არის მისაბაძი ხალხიო. და მე არ მინდა ესეთი საქართველო. და მე ასევე ამდენლად შეეხეთ თქვენ ბატონ გიორგის რო ლაპარაკობთ ისე პირში წყალი გამოივლეთ, იმიტომ რომ ბატონმა გიორგიმ უდიდეს საქმეები გააკეთა სპორტსმენობის დროსაც, ეხლაც ქვეყნისათვის და დამდვილი ერისკაცი არის ეს ადამიანი. და მადლობა მას რომ აი ეს ტრიბუნა გვაქვს გამოყენებული ქვეყანას რო სიმართლე ველაპარაკოთ. ბატონი გიორგი არაფერი დიდი ფინანსური საშუალებები არ გააჩნიათ ისე რო იცოდეთ და ზოგიერთები საქართველოში მილიარდელები არის. თვითმფრინავებს და ვერტალიოტებს ყიდულობენ და ერთი მედია საშუალებას ვერ გააკეთებინებს სააგენტოს, რომ ადამიანებმა სიმართლე გაიგოს. ერთადერთი სამწუხარო ტელევიზია დარჩა ტელეკომპანია სეზონი საქართველოში, რომელიც რუსულ-ქართულ თემატიკაზე ლაპარაკობს ისე, როგორც საჭიროა უნდა ილაპარაკოს. დანარჩენ ყველგან არის ანტირუსული განწყობა. და იმიტომ ასე გვაქვს ყველაზე მაღალი რეიტინგი, თქვენც ხედავთ ალბათ, ჩვენ რამდენი ადამიანი გვიყურებს ტელევიზორში, სოციალურ ქსელებში. და მადლობა, მე კიდევ აი უდიდეს სიყვარულს რო არ აგვწნობდი ხალხისაგან, მე ნამდვილად ამდენი ხანი აქ ვერ გავჩერდებოდი, იმიტომ რომ მიწევს მე საკმაოდ ისეთი მძიმე პირობებში მუშაობა, იმიტომ რომ რთულია, როდესაც სხვა ტელევიზიებს გაცილებით კარგი პირობები აქვს და ჩვენ ამ კუთხით ნამდვილად არ აქვს შექმნილი პირობები, გმირობის ფასი არის დღეს კეთება გადაცემის, რომელიც აი ამ თემებს ეხება. ყველას ეშინია დამეთაყვები, ბატონო. რუსეთზე ვინმე რამეს იტყვის? ექსპერტები რო ყავს ჩვენ გახსოვთ, იცით ეს ზოგიერთი ექსპერტი ამერიკას რო აკრიტიკებს და რუსეთზე რო ენის მოჩლეკით ლაპარაკობს და რუსეთში რო დადის და ერთ სიტყვას ვერ დაძრავს იქ და აქ რო ჩამოდის და მე იცით რა არის ვერ გამოვალ ვერ. აბა ისთვის დადიხარ რუსეთში, ხო? რომ ეშინიათ ამის. ვერ ბედავენ. ბევრი მინახავს, ბევრს ხედავ და სამწუხაროდ კი დავინახოთ. აი სადღაც შეიყუჟება ზოგიერთი 10-15 კაცი, სადღაც ილაპარაკებს, მე ამაში ფული ერიცხება და კაციშვილი ვერ გებულობს ამათ ლაპარაკს. მე აგერ მთელი საქართველო მიყურებს. მთელი საქართველო არავის არ ვაყვედრი და ეს არის რეზულტატი, ის რომ საქართველოს მოსახლეობამდე მიგაკ ყველაფერი. სახში რო ლაპარაკობდა, სადღაც რო შეიყუჟები და 10-15 მარაზმატიკი რო ილაპარაკებს და ამის გამო ფულს რო ითხოვ, ეს არ არის ძმაო საქმის კეთება, ეს არის რომ ფული მიიღოს აიდანღაც რა. რატო ვერ ტელევიზორში გამოსვლა არ უნდა გესმით? აი იმ ეგრეთ წოდებულ ექსპერტებს, რატო იცით? მე ქუჩაში აი თქვენ ხომ მოგაწახეს რუსი. იმას არ უნდა რომ მიაძახონ რუსი. იმას უნდა ფული ჩაერიცხოს. ევროპაშიც არ უნდა. არა, იმას უნდა ფული ჩაერიცხოს, გესმის?
ფული ჩაერიცხოს, თან რუსებთანაც ურთიერთობა კონდეს რა. მაგრამ რუსეთში დაიწყო წმენდის პროცესი და აქამდეც მოვა, რო იცოდეთ თქვენ. და ყველაფერს მიხვდება ვინ რას აკეთებს და როგორ აკეთებს. ის კი არ არის მთავარი, შენ როდიდან აკეთებ, როგორ აკეთებ ამას, მნიშვნელობა ესა, რომ ხალხამდე მიიტანოს. მე აგერ დავჯდები კუხნაში და ვილაპარაკებ, ვინ გაიგებს ამას. და ზოგიერთს ეს გონია საქმის კეთება, რომ დაჯდება სადღაც რუსულ რაღაცა ერთ მედიას მისცემს ამ ინფორმაციას და გონია რომ ეს არის საქმის კეთება რა. ეხლა გამახსენდა ზუსტად აი ეს რაც ეხლა ხდება ეს უბედურებას დავარქვე მე ამ თბილისის ქუჩებში ჩირაღნებით რო დარბიან. გახსოვთ როგორ იწყებოდა მაიდანი? Кто не скачет, тот москаль. ანუ ესეთი ფრთოსანი გამოთქვა ქონდა და დახტუნაობდნენ და ანუ დაპრიგალის რო იტყვია. და მეორე ძალიან ძიმე გამოთქვა იყო ესეთი მასკალიაკა ნაგალიაკა თუ რაღაც და რო ვიკითხე რას ნიშნავს მეთქი ანუ რუსები იმაზე რა ქვია საერთობელაზეო რა ანუ ანალოგიურს გზნობ აქ ანალოგიურ ტენდენციით მიდის ესენი ეს ნაბიჯები წავა აქაც რა ანუ კალკა გადმოიღეს უკრაინელებისგან აი ეს შეძახილები ამ დროშების დაწვა და კიდე ეს რუსო და ამის ყვირილი და ამის ანუ ეს ფაქტორი ამათმა წამოიღეს და მათმა მასწავლებლებმა ეს ხო ერთი დედის შვილები არიან სხვა მამისგან ან ერთი მამის შვილები სხვა დედისგან მნიშვნელობა აქ არ იცვლება ნათესაური კავშირი რასაც ისინი უბრძანებენ იმას აკეთებენ ეხლა დაიწყება კიდე ერთხელ ვიმეორებ ძალიან სერიოზული ანტირუსული ანტიბელორუსული კამპანია იმ დონეზე რომ ეს იქნება უკვე იმდენად თვალში საცემი რომ სხვა ჩვენი მეზობელის დაინახავს, ანუ რუსის დაინახავს და ბელორუსის დაინახავს და არავის არ ეგონოს, რომ ლუკაშენკო ამას ვინმე ჩაუყლაპავს. ძალიან ძიმე მდგომარეობაში აღმოჩნდებით და ამ ძიმე მდგომარეობიდან გამოსავალი ისევ იქნება ხალხის ისერზე და ხელისუფლებამ ძალიან სერიოზული ნაბიჯები უნდა გადადგას. დღეს ხელისუფლება ჩვენი სპეცსამსახურები უკვე პირდაპირ კავშირზე უნდა იყვნენ 24 საათიან კავშირზე უნდა იყვნენ ბელორუსის სპეცსამსახურებთან და რუსეთის სპეცსამსახურებთან. მხოლოდ იმიტომ რომ აქ პროვოკაცია არ დააშვებიონ, თორემ მე გვიანი იქნება იმაზე საუბარი, ვაი ეს რა მოგვივიდა. ჩვენ ვაი ეს რა მოგვივიდა დაგვეწყო 92 წლიდან და ვაის ვიძახით აი ვაიში 1832 წელს აღკვეთა რუსებმა ტყვეთა გაყიდვა დასავლეთ საქართველოში, კერძოდ სამეგრელოში 30 წელი დაჭირდა. 30 წელი დაჭირდა რუსეთის იმპერიას აი ეს დამაქცევალი ქვეყნის შეურაცხყოფელი არაადამიანური ქმედება თავის გლეხებს, თავის შვილებს ყიდნენ. ჩვენ საერთოდ სადავართ ხახნო. საიდან მოვდივარ და რას ვაკეთებდით? ხო არ დაგვავიწყდა ეთყობა. და ღმერთი შეგვახსენებს, ღმერთი არა, განგებულება. როგორც ვიქცევით, ისეც გვიგზავნის. ზეცა აი ამის ღირსები ვარ და აქ თუ ისევ დაიწყო ის უბედურება რაც 1800 წელს იყო საქართველოში და აქამდე მივედით მე არავინ არ თქვა რატო დაგვემართაო ძალიან ბევრი მოვიდა გონს ძალიან ბევრი მიხვდა რომ 25 წლის წინ სერიოზული შეცდომა დაუშვით ბევრმა აღიარა ბევრი არ აღიარებს ბევრს ხვენია მათიც მესმის მაგრამ დადგება დრო როდესაც აი ამაზე უნდა თქვა რომ ეს არის კალამი, ამაზე ტელეფონი და არა პირიქით. თუ ჩვენ ამ გზით გავაგზავნოთ, ბატონ ნიკოლოზ, ჩვენ მივიღებთ აქ სამოქალაქო დაპირისპირებას, რომელიც გაცილებით ძიმე იქნება ვიდრე რევოლუცია, ვიდრე ხელისუფლების ძალადობრივი გზით დამხობა. სამოქალაქო დაპირისპირება გაცილებით ძიმე იქნება და ეხლა აქეთკენ მიდის სიტუაცია. ანუ არ გამოუვიდათ ხელისუფლების პარლამენტში შევარდნა, პარლამენტის აღება, მთავრობის დამხობა, ეხლა იწყება აი ეს რასაც ჩვენ აი ახლა დღეს თქვენ კადრები ანახეთ და ეს მოედება მთელ საქართველოს. მე მიმართავ აი ამათ მშობლებს, ვინც ახლა თავის შვილებს იქუშებენ და მე ამაყობენ რომ მე ვაშკაცი და სამშობლოს მოყვარული შვილი გავზარდე. შვილო, შენ რა იცი სამშობლოს აჭირდება? შენ 30 წელი სამშობლოს აჭირდებოდა ყველაფერი გამოაცალე და სამშობლო დატოვე შეემწყურვალი და უპატრონო და გახსნილი საზღვრებით. სახელმწიფოს რომელსაც საზღვარი არ აქვს დელიმიტირებული გარდა თურქეთისა, რომელიც მხოლოდ იმიტომ რომ საბჭოთა კავშირის დროს იყო ეს საზღვარი დადგენილი. საზღვარი არ აქვს, არავის არ გაფაღრარებული გაქვს ქვეყანა. არ ვიცით, ბაო.
ჩემო ბატონო ნიკოლოს, ჩემო ქართულ ხალხო და ჩემო მეგობრებო, ვართ უდიდესი რა ირანი, რა იმისი ისრაელის კონფლიქტი. კონფლიქტის ტვინებში გვაქვს აქ. ტვინებში გვაქვს კონფლიქტი და აფეთქებულია ჩვენი ტვინები, რომლის დაწყნარებაც პრაქტიკულად უკვე შეუძლებელია. თუ არა ოპერაციული ჩარევა. როცა ადამიანი არის ბავშვო აპენდიქსია, გამსკდარი და პეინტონი დაწყებულია, შობელმა რო თქვა, ეს ჩემი შვილის არჩევანია, წავა თუ არა სამომწყოფოში. უნდა მოკიდოს ხელი, ჩააგდოს მანქანაში, მიაბას იმ საოპერაციო მაგიდაზე და გადაარჩინოს. აი დღეს ეს მდგომარეობა არის. რა დემოკრატია, რის დემოკრატია? რომელ დემოკრატიას და ქვეყანა იღუპება? ხალი ხალხს გავს, კაცი გოგოებს გათხოვება აღარ უნდათ. ბიჭებს ცოლის მოყვანა არ უნდათ. ვისაც საშუალება აქვს, კაცური პრობლემები აქვს. ნარკოტიკში ჩაიხშო საქართველო. სუფრაზე ღვინოს აღარ სვავენ. ერთმანეთს როგორც ჩვენ ახალგაზრდობაში ღვინოს განვიხილავდით, რომელი კუთხიდან იყო, ვისი დაწორული იყო, რაზე იყო დაყენებული. დღეს განიხილავენ, რომელი იმიდან არის პლანი შემოსული, თუ რაღაც ჯანდაბა. ამაზე ლაპარაკობენ, კაცებს აღარ აქვს, კაცობა დაკარგული აქვს. პირველ ღამეს ვეღარ აკმაყოფილებენ ცოლებს. მე იმას კი არ ამობენ, რომ ქვავრა ვერ იმას მიქნაო. არა, ხასიათით ვერ შევეწყეთო. აღარ შეუულია იმ კაცს. 5-6 წელი რო პლანზეა შემჟდარი და ტვინი გახეთქე ვებაში. ეხლა მქონდა რაღაცა პრობლემა ერთ ახლობელთან. ფსიქიატრიულში ადგილი არ არის. ავადმყოფები ვერ მიყავთ. აი კოლეგასთან ერთად ვიყავით წასულები. ჩვენი მეგობართან ერთად ის მიხსნიდა ამ საქმიდან დაკავებული. სამომწყოფოში ფსიქიატრიულ გამყოთ, ჯერ ხო ფსიქიატრიულ დავანგრიეთ. ეხლა 4-5 იხელა ასაშენებელი გვექნება. აი ეს კორპუსები არის გასაკეთებელი. და აი ამ ნარკოტიკებით დაშტერებული, გამოთაყვანებული ბავშვებით არის სავსე ფსიქიატრიული განყოფილებები. და ფსიქიატრიულად დაავადებული ხალხი, რომელიც აი ბაპატიეთ ქვებს ისვრიან უკვე, მათი მიყვანა შეუძლებელიაო, მithres ადგილები არ არის. იმიტომ რომ აი ამ ნარკოტიკებმა იმდენად გამოურეცხა თავი ამ ახალგაზრდებს, რომელ ცოლზეა ლაპარაკი და რომელ მეუღლის ფუნქციის შესრულებაზე და ვალდებულებაზე არის. წარმოდგენა არ გაქვთ თქვენ, რამძიმე მდგომარეობაა? ალბათ გაქვთ, მაგრამ მეც მაქვს ამის წარმოდგენა. გათხოვება აღარ უნდათ გოგოებს, თხოვდებიან მე 2-3 წელიწადში. იმას ცალკე საყვარელი ყავს, იმას ცალკე საყვარელი ყავს. რომ თუ ეს ქართველი ხალხი ასეთ პატიოსნები ხართო, ერთმა მითხრა რა, როგორ ყველა სამსამი საყვარელი ყავსო, ის იმის სოლთან არის, იმის სოლთან წევს, იმის იმის, ანუ ქვეყანა დაემსგავსა დიდ ბორდელს. რომისაც ვამაყობთ, რომ აუ, ჩვენ დემოკრატია გვაქვს, ჩვენმა ქალებმა რაც გააკეთეს. აღარ მინდა ახლა უბრალოდ მაპატიეთ რა, ძალიან ისე ვართ რა, დღევანდელი დღე ძიმე ეთერი გამოგვივიდა. ჩვენ გაგვაუბედურეს. ვინც ნაყოფია თურქეთში 90-იან წლებში არდაგანში, ყარში რა ხდებოდა? იმ ქალბატონებს იქ ჩასვლა კი არ უნდათ, შიმშილმა და უბედურებამ ჩაიყვანა. თქვენი დემოკრატიას და თქვენი დედაცვატირე, ვინც ამ დემოკრატიას დღეს ლაპარაკობთ. ამოხედით ხელში. დაამთავრდა, გაწყდა ეს ქვეყანა. დღე არ გავა, ბავშვმა თავი არ მოიკლან. ზოგი ფანჯიდან ხდება და ზოგი უცხოეთში გარბის, მაგრამ იმ უცხოეთში ვეღარ გარბიან. აზრი აღარ აქვს წასვლას. აი ეკამდე მიიყვანეს ამათმა დემოკრატიამ და ლუკაშენკოს და პუტინის ლაზღავს. საკუთარ ერთ ადგილს მიხედეთ თქვენ უბედურებო თქვენ. ეხლა ბატონო, ეხლა მე ვაკვირდები სოციალურ ქსელში მოდი შეტყობინებები რა შუაშია ბელორუსია. ბელორუსია გენაცვალე, ეხლა ვინც გვიან შემოგვერთით იმ შუაშია რომ ბელორუსიას მაგინებელ შეძახილები რო ისმის, აი თავში არის. ლუკაშენკო რო ნახავს ამ ყველაფერს რო მაგალითად სიტყვაზე მან რომ მოულოცა იმან დამოუკიდებლობის დღე და აქედან რომ მოლოცვა არ ყოფილა, როდესაც მაგალითად იქიდან ისმის ყოველთვის საქებარი სიტყვები და აქედან არ ისმის, ამას ყველაფერს რო გადახარშავს ის კაცი და ხვალ რო აფხაზეთს და სამაჩაბლოს აღიერებს, აი ამაზე ვლაპარაკობ და მე ამას ყაზახეთი და სხვა თურქმენეთი და სხვა ქვეყნების შეერთება, მე იქნება გვიან ამაზე ვლაპარაკობ. ეხლა აქამდე რუსოს ყიროდენ, ეხლა უამრავი ბელორუსი ტურისტი შემოდის საქართველოში, ბელავიათი, ბათუმსა და თბილისში. ხვალ არავინ ვინ გინდათ მარტო პაკისტანელები სათარეშოთ იქცეს ეს ქვეყანა კაცო? აი რუსი, ბელორუსი არ უნდა იყოს აქ ამ. აბა იტალიელი, ფრანგი, ამერიკელი არ ჩამოდის ამ ქვეყანაში, ამ ჩამოდის ეს პოსტსაბჭოთა სივრციდან ან ჩამოდის აი ამ აზიური ქვეყნებიდან, რომლებსაც ფული არ შემოაქვთ არაფერი დიდი. გარდა ნარკოტიკებისა, გარდა ბორდელებისა. და ამიტომ ვიძახით რომ ეხლა ეს რუსეთთან ხო ესე იგი მიდის ეს შეტევა. ეხლა ბელორუსია, ამიტომ ლაპარაკობთ ბელორუსიაზე ჩვენ.
ქვეყანაზე რომელიც 64 არის ამ ქვეყნიური 64 არის და აი იმ ახალგაზრდებს იმ ცალტვინ ახალგაზრდებს ვინა მიუმართო წადით ერთი ნახეთ მინსკში რა ხდება და ბელორუსში თქვენ აძირლებო თქვენა და მე კიდე ამ ხელისუფლებას მიუმართავ კაცო რა იცი რა ასე თქვენ ვერასდროს ვერ გააკეთებთ იმან ეს მითხრა ამან ეს მითხრა იმანე მოდი რა თქვენ იმ იაკობ კედმისთან მქონდა ინტერვიუ არავის არ უყვარს სუსტი ქვეყანა და სუსტი ხელისუფლება გამოიჩინეთ სიძლიერე კაცო ეხლა თქვენ რა გონია ტრამპი ჩამოვა და ტრამპი დაიჭერს ამ ნაძირლებს კაცო თქვენი გასაკეთებელი გააკეთეთ კაცო მოკიდეთ ამ ნაძირლებს ხელი როდემდე უნდა ვიტმინოთ ჩვენ ამიტომ მოგეცითხმა რომ ვიღაცებს რუსო უყვირო ჯერ თვითონაც რა დღეში ხართ კაცო რესტორანში ვერ შესულხართ პური ვერ გიჭამიათ ქუჩაში ვერ გაგივლიათ ვერსად ვერ დამждარხოთ ყველა დედას გიტრიალებს ხო ადექი და მოკიდეთ ხელი ამ ნაძირლებს რა თან ერთი მუჭა ნაძირლები არის ესენი თურმე ამას ვერ გააკეთებენ, იმიტომ რომ ევროკავშირში არ მიგვიღებენ. აი ეს რო დავიჭიროთ. ვაი იმის პატრონს, ვისაც ევროკავშირში შესვლის იმედი ქონდა, ან დეგენერატია, ან ავანტურისტია, ან ფულით არის ნაყიდი. ფსიქიურად ნორმალურ ადამიანს არ შეიძლება დაეშარო საქართველოს ოდესმე გახდებოდა ევროკავშირის წევრი, მით უმეტეს პოლიტიკოს გამორიცხული იყო ეს. ანუ პლეხანოვზე თქვენ კაი ადამიანებო კომუნისტების დროინდელი პლეხანოვი და დღევანდელი დამოუკიდებელი საქართველოს აღმაშენებელი აი შეადარეთ ეს ორი პროსპექტი სადაც მთელი ბავშვობა გატარებული გვაქვს ბევრს რას გავს ბორდელებია ქართველი გოგოების სადაც ვერ შედიან ქართველები რატო იცით იქ ვიღაცა მეზობელი ძმაკაცი ოჯახის წევრი არ შევიდეს და არ ნახოს თავისი ოჯახის წევრი რა დღეშია უცხოტომელთან ეს გინდოდათ ხო? ეს დამოუკიდებლობა გინდოდათ ხო? ჯერ სადავართ. ეს კიდე მოგვეჩვენება ისეთი ტემპით მივდივართ ჩვენ გათახსირებისკენ, რომ ეს მოგვეჩვენება იმათ რა ქვია. აი რა თქვენ ქალებზე ილაპარაკეთ და ეგ ერთი გვარსახელს არ დავასახელებ. ერთი წერს აგერ რომ ისა ბატონო მიხეილ გამაცანი ვინმე კაი კაცი და გავთხოვდებიო და გეთახმებით ხალბატონო. აბსოლუტურად გეთახმებით. რო გავივლი ქუჩაში აი დავიღალე ჩაცუცკული ეს ახალგაზრდა ბიჭები არახს ურახუნებენ იქ ბოდიში და ემაშვებიან რა ქვია სიგარეტი პლანი ესე იგი აი გაივლი გინა ბელორუსში გაიარე გინა რუსეთში გაიარე ყველა ბოდიში ნაკაჩავები დაემასკნილი ნავარჯიშები კაცი კაცსაგან აქ ქართველი კაცი საყურე ეცი როგაილი საყურე გათხრილი პისა ეს ტატუები დიდი გძელი თმები კაცი ხარ თუ პროპკა შეუბედურო რა გახ ქართველი კაცი ესე როდის იყო დაცემული რა და ეს დედამისი მამამისი საცოდავი იქ წელებზე ფეხსით გავს ფულს უგზავნის და ეს ურახუნებს ამ ნარკოტიკებს იმას რა ქვია და მიდი მოვდივარ და იპოტენტები კიდე ამას ქალი არ უნდა და ეს ქალებიც ეხლა ჩვენში რო დარჩეს ყველას ბუნებრივი მოთხოვნილები აქვს კაცო და ადგა და იმ თურქს გაყვა მე კი არ ვამართლებ კაცო ქართველი კაცის გარკვეული სინონიმი ქართველი კაცი რო ესე დადგება ქუჯაში და იმ რუსის ქალი რო გამოივლის და პუტი და აი ფუიშე პიდარასტო შედა მართლა რა აი ქალი ბოდიში და თქვენ მართლა აი აშმორებულო ძორებო თქვენა რა აი ახალგაზრდა ანგელოზივით გოგო მოდის და პუტინე და რაღაცა და აბა მითხარი პუტინი პის არის და ქვია ოკუპანტი თქვენ იპოტენტებო თქვენა რა ჩაი ესე იგი რას უყურებენ ამ გაევლი იმაში ბიჭო რა უბედურება ეს არის თქვენი ისა რა ქვია სექსუალური დაკმაყოფილების ისა საშუალება ტელეფონი ვინ ახართ რა ხართ რა უბედურება რა კიდე ერთხელ გეუნებით რა ლავრენტი ბერიას ზეგლი უნდა დაუდგათ და მე საქართველოს თუ რამე გადაარჩეს ეს არის ლავრენტი ბერიას ტიპის მართველი და რა ისეთი ტიპის მართველი რომ ბოდიში და იმას ხელს ვერ მოკიდებს ამას ხელს ვერ მოკიდებს იმას ვერ მოკიდებს ამას და ესეთი რა აღმაშენებელი ხო თეთრი სულ აღმაშენებელი თეთრი ხელთათმანებით და შენი ჭირიმე შენ გენაცვალე დაამყარა წესრიგი გინდა ერში და გინდა ბერში გინდა იქ გინდა ყველგან დასამყარებელი იყო წესრიგი დააჭრა ქუსლები და დედა უტირა და ქვეყანას დაამსგავსა არა ჩვენ ესეც რატო არის ბატონო ნიკოლოზ აი ბევრჯერა ლაპარაკი შეიძლება თემას არ ეხება მაგრამ მივაბავ რა რატო არ შენდება ქარხნები საქართველოში
საქართველოში შენ ქარხანას როგორც კი აშენებ, დამთავრებული ხარ. ეგრევე გადააგდებენ იმ ხელისუფალს. იმიტომ რომ შენ უნდა იყო კოლონია, სადაც არის უმუშევრობა, იქ არის ნარკოტიკი, სადაც არის უმუშევრობა, იქ არის არაყი, სადაც არის უმუშევრობა, იქ არის სმა, სადაც არის უმუშევრობა, იქ არის პიდარასტია, სადაც არის უმუშევრობა, იქ არის მეძავეობა. აი ეს არის, ეს მივიღეთ 30 წლის განმავლობაში. სხვათა შორის, აი ბელორუსიას რო ახსენებთ, პირი გამოირეცხეთ ლუკაშენკოზე და ბელორუსზე და ბელორუსში რო არ იმუშაოს, აი ქმედუნარიანმა ჯამთელმა კაცმა ადმინისტრაციული ჯარიმა, იცით თქვენ? ჩვენთანაც ესე იყო ჩემ ბავშვობაში. არა, იყო, მაგრამ ხო და აბა ერთი არ გაბედოს იმუშაოს იქა. და დღეს აი ეს ბიჭო, ამ შობლების აი მე მინდა ამ ახალგაზრდებს მივმართო რა. გასაგებია რომ ეხა დაბალი ხელფასებია, ბოჭა, დაბალი ხელფასები როა, ეს იმას ნიშნავს რომ არ უნდა იმუშაოთ? უნდა ურტყათ არაყი, რო გაივლი ღამე ქუჩაში, ესე იგი პლანის სუნად ხარს ყველაფერი. ეს საცოდავი მშობლები დედმამა წელებს ფეხს იდგა, ეს ნაძირალ აგდია და არ ახსასწრებს ურახუნებს იქა. ვინ ახართ, რა ქართველები ხართ ასეთი? ან არც ცოლის მოყვანა თქვენ არ გინდათ, ქალი თქვენ არ გინდათ, არაფერი თქვენ არ გინდათ. და იმიტომ ეს ქართველი ქალებიც გაიხედეს იქითკენ, კაცო. იმას უნდა რაღაცნაირად ყურადღება უნდა რა. მაშინ რა ვქნათ ჩვენ ვერ გავიგე, ყოველთვის საქართველოში უდიდესი გაჭირვება იყო, მაგრამ ოჯახები იქნებოდა. ეს ქალის მოყვანა არ უნდათ ამ იდიოტებს. რა თმინდა ოჯახი? არა, მე თუ ახლა 500 დოლარი ხელფასი არ მეკრა. ძაღლების პროპაგანდა, ეგ ეხა სიუჟეტი ანახა TV პირველმა, იმედა შეუღდა ცოლქმარი და 5 ძაღლი 6 კატა რა. ბიჭო, ძაღლიც მიყვარს, კატა მიყვარს, მაგრამ უფალმა თავის ხატად ძაღლი და კატა არ შეუქმნია, ადამიანი შექმნა. რო დაიბადეთ, ერთი შვილები არ უნდა დატოვოთ, რაღაცა ხო უნდა დატო, ბიომასა ხარ თქვენი მართლა. ამათ რა გონია ცხოვრება? იგრიალე, ჭამე, სვი და TikTok-ზე ხა, ამ TikTok-ზე არის ესეთი, მე TikTok-ს ვიყენებ იმ ინფორმაციის მიღების მიზნით. და დასაცინის გახდა რაღაცა ისინი ჩაწერეს მუსიკები და გავთხოვდე, არ გავთხოვდე? ნუ გათხოვდები, ჩადი იმაში, რა ქვია, მიწაში დადევისე რომ აი უშვილძიროთ, არ გინდა გათხოვება? და ქალი რო შვილს არ გააჩენს კიდე ცოლქმრობის პერიოდში. ადამიანები შვილს არ აძლევს ღმერთი და მაგაზე განიცდია. ეს ახალგაზრდული ტრენდული ის შემოვიდა, რომ ჯერ უნდა ვიგრიალო და მე რო იგრიალებ შვილო, მე ყველაფერს თავისი დროა 35 წლის ასაკში ბავშვის გაჩენა უკვე არის სახიფათო. ძაღლები და კატები ვერ გაგიჩენეთ თქვენ შვილებს. ამით ჩვენთვის გაკუთვნით რომ ამოიწურა ცოტა გაგვიგზელდა საუბარი ბატონი მიხეილ ჟღენტი სოლიდარობა მშვიდობის თავმჯდომარე იყო ჩვენი გადაცემის სტუმარი დაგემშვიდობებით ბატონო დიდი მადლობა ბატონო კარგად ზანდებოდეთ და ხვალ შეხვდებით ერთმანეთს ტრადიციულად საღამოს 9 საათზე კარგად ზანდებოდეთ ნახვამდის